გამარჯობათ მეგობრებო და ჩვენ კვლავ ძალიან საინტერესო სტუმრით ვრუნდებით მეცნიერთა კლუბში და დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ირაკლი ხვადაგიანი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის კვლევარი. ირაკლი ასევე კითხულობს ლექციებს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში უახლესი ისტორიის თუ რამე არასწორად თქვი შემისწორე შემდეგ და ასევე ჯიპაშიც როგორც ვიცი. დღევანდელი ჩვენი საუბარი იქნება ძალიან განსხვავებული ყველაფერი იმისგან, რაც მე აქამდე გამიკეთებია და რაზეც კი აქამდე მისაუბრია. ეს იქნება ჩვენი უახლესი ისტორია პრინციპში, რომელმაც იმდენად შეცვალა ჩვენი ყოფა, იმდენად შეცვალა ჩვენი ძალიან დიდი ნაწილი ხალხის მსოფლმხედველობა, რომ კიდევ ვერ გამოვდივართ აი იმ წარსულის ზეგავლენისგან და ნაწილი ჩემი თაობის ხალხისა მისტირის კიდეც დროს, რომელსაც მე ვთვლი, რომ ალბათ ის 30 წელი, რომელიც მე გავატარე, ეს იყო ყველაზე ცუდი წლები, თუ არ ჩავთვლით ჩემს ახალგაზრდულ ენერგიას და ახალგაზრდულ წლებს, ყველაზე ცუდი წლები, იმიტომ რომ და ამაზე სწორედ ვისაუბრებთ ჩვენ. ირაკლი, გამარჯობა და რა ვიცი, საიდან დავიწყოთ? საიდან იწყებ ხოლმე? და რითი, ალბათ თავიდან. უფრო რადგან პრობლემაზე საუბრობთ, ამ პრობლემის მიზეზებზე, განსაზღვრელ ფაქტორებზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. რატო ხდება ეს, რასთან გვაქვს საქმე, როდესაც აი ამ ნოსტალგიას, ან რაღაც ესე სწორხაზოვან სიმპათიზირებას ხედავთ ამ პერიოდის გულისხმობს საბჭოთა რუსული ოკუპაციისა და ტოტალიტარიზმის პერიოდს, რაში აისახება ეს, საზოგადოების რა ასე ვთქვათ სეგმენტს ახასიათებს და საერთოდ შეგვიძლია ასევე აღნიშნოთ ისიც, რომ ეს მხოლოდ ჩვენი პრობლემა და გამოწვევა არ არის, როგორც გვაჩვენა ახლა ამ ბოლო წლების და განსაკუთრებით უკანასკნელი პერიოდის პროცესუალურ მოვლენებმა, ეს არ არის რაღაცა იზოლირებული შემთხვევა, არამედ ამ წარსულის რადიკალურად პირიქით დახატვა, ცნებების შინაარსის შებრუნება არის რაღაცა ახალი დიდი საფრთხე, რასაც კაცობრიობა და ცივილიზაცია უყურებს უკვე და აცნობიერებს, თუმცა რანაირად უნდა გამომკლავდეს ამას, ჯერ კიდევ ცხადი არ არის, როდესაც ეს ერთგვარ პოსტსიმართლის ეპოქაში ვართ უკვე, შეგვიძლია ამაზე შევთანხმდეთ, რომ ეს ახალი ტექნოლოგიები, ციფრული სამყარო, ვირტუალური, ასე ვთქვათ, რეალობა, სოციალური ქსელები, არსებული ძველი იერარქიების მოშლა მედიაში იქნება ეს თუ პოლიტიკაში, ფაქტობრივად უკვე შემდგარი ფაქტი არის და ამის ფონზე უკვე სრულად ახალგანზომილებაში ვართ, სადაც ზღვარი იშლება, ჭეშმარიტებების ერთი შეხედვით, რომლის გარშემოც იყო კონსენსუსი, არსებობდა გამოცდილება ცოდნა, რომ ის არის ან დადებითი, ან უარყოფითი ლოგიკური თანამიმდევრობა, რომ თუ მაგალითად ესეთ პოლიტიკას გავატარებთ, აუცილებლად მივალთ შედეგამდე, რომელიც იქნება ცუდი, აი ამისი კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება და ისევ, ასე ვთქვათ, რადიკალურ გზაში შედგომა ფაქტია, ჩანს, რომ რაღაცნაირად ისევ იზიდავს საზოგადოებებს და საერთოდ რაღაცა ნაწილს კაცობრიობის. ამიტომ რაღაც ახლა განსაკუთრებულად გამორჩეული მაგალითი არ ვართ, საერთოდ ამ პროცესის ნაწილი ვართ, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი გვტკივა, როდესაც ამ წარსულზე ვსაუბრობთ, საბჭოურ რუსულ ოკუპაციასა და ტოტალიტარიზმზე და ეხლა უფრო რაღაცა ცხადი ხდება ეს, როდესაც 10 წლის წინ თუნდაც საუბრობდით საზოგადოებასთან მქონდა კომუნიკაცია, წიგნებს ბეჭდავდით და აუცილებდით, გამოფენა იქნებოდა, ეს დისკუსია იქნებოდა, ნებისმიერი როგორ ვთქვათ პროდუქტი ერთგვარი იყო
კვლევის შედეგად, რომლის გატანაც გვინდა საზოგადოებაში, რაღაცნაირად ნაწილობრივ იყო ეს დამოკიდებულება, რომ ეს უკვე არა აქტუალურია. აი რაღაცზე უნდა ვინერვიულოთ, ან რას გვასწავლის, ან რა სარგებელი მოაქვს აი ამ წარსულის ჩხრეკას და დღეს უკვე არსებული მოცემულებიდან გამომდინარე, ასევე მკაფიოდ ხედავთ, რომ უკვე ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების თვითონვე ხვდება და აცნობიერებს აქტუალობას ამ პერიოდზე მსჯელობის, კვლევის, ინფორმაციის მოპოვების, იმდენად ცხადი არის პარალელები, განსაკუთრებით პირველ ათწლეულებთან საბჭოთა რუსული ოკუპაციის და ტოტალიტარიზმისა და ეხლა უკვე ცხადი არის, რომ რაღაცნაირად ეს წარსული ყოველთვის მოგვსდევს და თუ არ გავიაზრებთ და არ გავთავისუფლდებით ბევრი ამ სინდრომისგან, რომელიც აკიდა ამ 70 წელმა, ფაქტობრივად შეიძლება უფრო უარეს განზომილებაში აღმოჩნდეთ. ეხლა გერმანული, რა თქმა უნდა, როგორც ენა არ ვიცი, მაგრამ გერმანული ანდაზა არის ერთ-ერთი ზუსტად ამაზე, რომ თუ არ გააცნობიერებ და გაიაზრებ, ეს წარსული დაგეწევა და ისეთ ჩაგავლებს ხელს და გაგაჩერებს, ხო? ანუ არის ესეთი ხატოვანი და ჩვენს გვაქვს, რა თქმა უნდა, ესეთი გამოთქმები. ამიტომ შეგვიძლია ვისაუბროთ, რა მოგიყვანა აქამდე, რა ფაქტორები მოქმედებდა, რომ თითქოს ერთი მხრივ რაღაცა ესეთი წარმოდგენა იყო, რომ ეს დასრულდა და ეხლა რადგან დამთავრდა, რადგან გავთავისუფლეთ, რადგან უკან მოვიტოვეთ ეს პერიოდი, ეხლა უკვე იკვლევ თუ 10 წლის მერე თუ 20 წლის მერე და საერთოდ ილაპარაკებ ამაზე თუ არა. დიდად ამითი არაფერი არ შეიცვლება, ამას რა განსაზღვრავდა და შემდეგ უკვე არის მეორე საკითხი, რომ აი თქვათ უკვე მივედით იმ დასკვნამდე, როგორც საზოგადოებაში შევჯერდით, რომ მნიშვნელოვანია პერიოდის და ამ პროცესების და ამ წარსულის კვლევა, მაგრამ უკვე დღეს რა მდგომარეობა ამ კუთხით და რისი საშუალება გვაქვს ან არ გვაქვს და უკვე ამ პირობებში როგორ შეიძლება ეს პროცესი განვითარდეს. ეხლა თავისთავად თქვენ უკეთ გახსოვთ ბოლო ათწლეულები საბჭოეთის და დაშლის პროცესიც, შემდეგ ის განზომილება ახალ დამოუკიდებელ ქვეყანაში გადანაცვლების და როგორი მოლოდინები იყო და რა რეალობა დადგა, ბევრი ეს ფაქტორი ძალიან განსაზღვრელია ზუსტად ამ პერიოდის გახსენებასთან დაკავშირებით, საერთოდ საბჭოეთის აღქმასთან დაკავშირებით, ხო, რატო გაჩნდა ეს ნოსტალგია და რა კვებავდა ამ ნოსტალგიას, გარდა პოლიტიკური ფაქტორებისა, სოციალური და კულტურული ელემენტები 90-იან და 2000-იან წლებში და პრინციპში მე შეგვიძლია უშუალოდ ბევრი დარჩავ, როგორც არის ეს სისტემური მოცემულობა, ანუ რას წარმოადგენდა ეს საბჭოური რუსული მოდელი მართვის სახელმწიფოსი საზოგადოების და რა ვიცი, რამდენად სიცოცხლესუნარიანია ის დღესაც და როგორ ცდილობენ მე რა თქმა უნდა ამის ნანგრევებზე აღჩენებას, ხელახლა დაბრუნებას და მიუხედავად იმისა, რომ წარსულშიც პოლიტიკური მოვაწეები და თეორეტიკოსები ხშირად ამბობდნენ, რომ ისტორიის ჩარხის უკან შებრუნება შეუძლებელია, მაინც ხედავთ, რომ დიდი ენთუზიაზმით და დიდი ენერგიით ცდილობენ, რომ აი ეს შებრუნება მოხდეს და რაღაცნაირად ისევ აი მოდერნიზებულ რაღაც თვალსაზრისით ან უფრო უარეს, უფრო ბრუტალურ მოდელში აღმოჩნდეთ საბჭოური რუსული ტოტალიტარიზმის. ხო, აი მე ახლა ზუსტად ეს გარდამავალი პერიოდი მახსოვს 90-იანი წლების დასაწყისი, როდესაც გამსახურდია მოვიდა პრეზიდენტად და რამდენი პროცენტის აიღო ხმა ძალიან კარგად გვახსოვს ყველას. რეფერენდუმი გამოცხადდა მანამდე და რამდენმა პროცენტმა მიცა, ესეც კარგად გვახსოვს, იქ 90-ზე მეტი იყო გაცილებით, ხა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ 95-96% იყო და დღეს და ეს იყო ჩემი თაობის ხალხი, ხო? 35 წელი გავიდა მას შემდეგ, რომ მახსენდება ვერც კი ხარშავი, იმიტომ რომ ის იმდენად სწრაფად გავიდა და იმდენი რა მოხდა.
და აი 35 წლის განმავლობაში ჩემი მეგობრების ნაწილიც კი, რომლებიც ჩემთან ერთად კითხულობდნენ კი არა და ჩვენ ერთად ჩალიჩობდით, ასე ვთქვათ, მოსკოვში და საელჩოებში და ამერიკის საელჩოებიდან იქ გამოცემული წიგნების რო ჩაგვეგდო ხელში, შემდეგ ეს გაგვევრცელებინა, ანუ ვიყავით კლასიკური ეგრეთ წოდებული ანტისავეჩიკები და დღეს აღმოჩნდა, რომ აი ჩემო მეგობარმა მომწერა, რომელსაც მე ვთხარი, რომ არა ეს არ არის ხა მარტო პოლიტიკური განსხვავება არა გვაქვს, ჩვენ უკვე სოფხედოლური და მე ვამთავრებ შენთან ურთიერთობას აბსოლუტურად. მითხრა, რომ დღეს არის ტრამპის, პუტინის და ივანიშვილის და ასეთების დრო. ანუ დამთავრდა შენი დრო. მეუბნება ადამიანი, რომელთანაც ერთად აი რეალურად მასთან ერთად მე მოსკოვში ამერიკის საელჩოდან აი ესეთი მალულად და ესე გვაძლევდნენ და შემდეგ ჩამოქონდა საქართველოში აი ეს წიგნები, რომლებსაც მე ძალიან ბევრი ადამიანი აი რა მოხდა ვერ ხვდები ახლა ნუ ეს ჩემი მეგობრის მაგალითი ვთქვათ ერთი მაგალითია, მაგრამ ეს კიდევ ბევრისგან ბევრი ვიცი ასეთი ადამიანები, რომლებიც თავგადაკვლულები იცავდნენ საქართველოს დამოუკიდებლობას, დღეს აშკარად არ ვიცი, ან ვერ გრძნობენ, რომ ამ დამოუკიდებლობას ჩვენ კარგავთ და სრულიად სხვა რელსებზე ვდგებით, ან ეს რაღაცა შეგნებული. აი რა მოხდა, ანუ ადამიანმა რომელმაც ჩაიფიქრა საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის შექმნა, მან წინასწარ განსაზღვრა, რომ ეს უბედურება შეიძლება დაგმართნოდა, ანუ დაგვიწყებოდა ეს ყველაფერი და გადავსულიყავით აბსოლუტურად სხვა რელსებზე, ნუ ვიღაცეები დიდი საკმაოდ დიდი რაოდენობა ხალხის. კი ბატონო, როცა სწავლები იქნებოდა 2010 წელს რაღაცნაირად ესეთი კლიმატი იყო მაშინ საზოგადოებაში, რომ ერთი მხრივ გარკვეული დისტანცია გაჩნდა. რაც თითქოს 20 წელი გავიდა საბჭოეთის დასასრულიდან, პლუს ამას იყო ფაქტორი, რომ მაშინდელ ხელისუფლებას ჰქონდა რაღაცა სახის, რაღაცა დონეზე ავად თუ კარგად შეგრძნება იმისა, რომ მეხსიერების პოლიტიკა არის საჭირო, რაღაცა დღის წესრიგი ამედროვე ქართულ სახელმწიფოს უნდა გქონდეს ამ წარსულის მიმართ, გარკვეული ნაბიჯებიც გადაიდგა, რა თქმა უნდა, დადებითი, უფრო მეტი, მაგრამ იყო გარკვეული პრობლემები და ნაკლოვანებები და ამასაც შეგვიძლია შევეხოთ მე ამ მეხსიერების კულტურის კონტექსტში. უბრალოდ აი ეს შეგრძნება, რომ თუ ჩვენ გვინდა განვითარება, თუ ჩვენ გვინდა ნაბიჯი გადავდგათ წინ, გავახციოთ ამ რუსული გავლენის სივრციდან ეს ჭრილი, ეს სინდრომი მოვიშოროთ, უნდა ვიცოდეთ, ხო, რა არის ეს, რაში აისახება ეს ცარიელ სიტყვებად რო არ დარჩენილიყო, ხო, საბჭოური მემკვიდრეობა, მენტალიტეტი, ასე შემდეგ, უფრო ხელშესახებად რაზე ვსაუბრობთ, ხო, რა არის თვითონ ეს საბჭოურობა, რას ნიშნავდა, რამდენად ორგანული იყო ეს ჩვენი საზოგადოებისთვის, თუ რა დაგვემართა, ხო, ან ფაქტობრივად ჩვენ მთელი მე-20 საუკუნის ძირითადი ნაწილი იძულებით გავატარეთ აი ამ რკინის ფარდის მიღმა, აი ამ რაღაცა ხალხთა საპრობილეში, როგორც ეძახდნენ, ხო, მაშინ. ანუ ეს შეგრძნება იყო, რა თქმა უნდა, ინიციატორთა ჯგუფში, ვინც სწავლები დააფუძნა და ზოგადად ეხა მაშინ არ იყო, რა თქმა უნდა, ეს ტერმინი ბაბლი, ანუ რაღაცა სეგმენტი საზოგადოების, რომელიც მეტნაკლებად ერთსა და იმავე ღირებულებებს იზიარებს, ერთ ენაზე ლაპარაკობს, შეიძლება ასე ვთქვათ. ანუ ერთგვარი ამის განწყობა და მზაობა იყო. თავისთავად თეორიულად ეხა ჩვენ სარგებლობდით გამოცდილებით, კონსულტაციით, ყველა ამ მიმართულებით მომუშავე კოლეგების აიქნებოდნენ ესპორტ საბჭოთა სივრცეში, ბალტიისპირეთში, თვითონ რუსეთში საერთაშორისო მემორიალის წარმომადგენლებთან მქონდა მჭიდრო კონტაქტი და კონსულტაციები ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში, ხო, პოლონელებთან, ჩეხებთან, GDR-ის ეგრეთ წოდებული, ანუ გერმანიის, აღმოსავლეთ გერმანიის, ასე ვთქვათ, მარიონეტული სოციალისტური რეჟიმის მემკვიდრეობის შემსწავლელ ჯგუფებთან და ინდივიდებთან, ანუ მათგან გამომდინარე, ანუ ეს ცხადი იყო ჩვენთვის, რომ აი ამ მთელი მიდგომის, ამ მთელი, ასე ვთქვათ, პოლიტიკისა
რაც აჩვენებდა მათი მუშაობა, რომ ეს არის აუცილებელი წინააღმდეგ შემთხვევაში საზოგადოება ვერ გადადგამს სწორ ნაბიჯებს, თუ კი ირაკლი, უკაცრავად. ანუ ამ ქვეყნებში უკვე არსებობდა ამის გამოცდილება, ანუ არსებობდა ეს ამ კვლევის რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცი ძალიან ესე პროპორცია რო წარმოვიდგინოთ ძალიან მცირე რამის გაკეთება თუ კი მოვასწარით უშუალოდ ჩვენ ბოლო 15 წელიწადში იმ საქმისა, რასაც თვითონ საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ინსტიტუტები, ჯგუფები და სახელმწიფო ინსტიტუტები აკეთებდნენ ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის, ყოფილი ეგრეთ წოდებული სოციალისტური ბანაკის ქვეყნებში და პოსტსაბჭოთა ქვეყნების ნაწილში, რომ ანუ აი ეს გათავისუფლება ამ ეფექტისგან, ხო, დიქტატურის, ტოტალიტარიზმის დაბრუნებისა ევროპაში, განსაკუთრებით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ჯერ ნაცისტური ოკუპაციის შემდეგ, საბჭოთა რუსული ოკუპაციის შედეგად მოწყვიტეს ევროპული დემოკრატიული დასავლური განვითარების სივრცეს და მათთვის უკვე 90-იანების მიჯნაზე, როდესაც ხავერდოვანი რევოლუციებით მოხდა დამხობა დიქტატორული რეჟიმების დაადგენა რეალურად დამოუკიდებლობის, ეს ხო ერთგვარად როგორც ევროპაში დაბრუნება, ხო? და აქ თავისთავად იყო ცოდნაც, განწყობაც, შეგრძნებაც, განსხვავებით ჩვენი საზოგადოებისა, რომელიც ასევე გაცილებით ადრე, ხო, ლამის 40 წლით ადრე დაიპყრო საბჭოთა რუსეთმა და იზოლაციაში მოაქცია. იქ ჯერ კიდე არათუ ცოცხალი იყო თაობები, არამედ შრომის უნარიანი და აქტიური ის თაობა, რომელსაც ახსოვდა თუ რა იყო მანამდე. რა იყო სხვა ქვეყანა, სხვა სახელმწიფო, ეროვნული სახელმწიფო, დემოკრატიული ინსტიტუტები მაგალითად, ხო? და აქედან გამომდინარე, მათ უფრო უკეთესი სასტარტო პირობები ჰქონდათ და რა თქმა უნდა, უმრავლესობა ამ ქვეყნებში, ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის და რიგ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, განსაკუთრებით ბალტიის პირეთის სახელმწიფოებში, ის ფუნდამენტური ნაბიჯები, რომელიც საჭირო იყო, ასე ვთქვათ, ამ ტოქსიკური, შეგვიძლია ვთქვათ, გავლენისგან გათავისუფლებისთვის, მეტნაკლებად სრულად ან ნაწილობრივ მაინც გადადგეს. რა იგულისხმება აქ? იგულისხმება ლუსტრაცია, ანუ ძალიან სწრაფად და რადიკალურად და მასობრივად ჩამოშორება სახელმწიფო სისტემიდან, აპარატიდან, არჩევითი და დანიშვნითი საჯარო თანამდებობიდან იმ ადამიანებისა, რომლებიც იყვნენ ტოტალიტარული რეჟიმის წარმომადგენლები, ანუ პარტიის და სახელმწიფო სისტემის ფუნქციონერები, ნომენკლატურა და ასევე რეჟიმის სადამსჯელო ორგანოების, სპეცსამსახურების და მასთან ასოცირებული სხვადასხვა სამსახურების შტატიანი და ასევე საიდუმლო თანამშრომლები, აგენტები და ინფორმატორები. ანუ ეს იყო ფუნდამენტური ნაბიჯი აუცილებელი ამ ტრანზიციის ეტაპებისთვის, რომ სწრაფად და ხისტად გაენეიტრალებინათ ადამიანები, რომელთა ხარჯზეც ტოტალიტარული სისტემა მუშაობდა, ხო? რომელ ქვეყნებში მოხდა ეს ყველაში თუ მოდელით, ანუ იგულისხმება სრულიად ღია და საჯარო ფორმით, ან საზოგადოებრივ და სამთავრობო შერეული კომისიით, ან მხოლოდ სამთავრობო კომისიით ხდებოდა ეს სხვადასხვა ქვეყნებში, მაგალითად ჩეხეთში იქნებოდა ეს თუ აღმოსავლეთ გერმანიაში შტაზის სისტემის თანამშრომლების და ინფორმატორების, ასე ვთქვათ, ლუსტრირება ბალტიისპირეთის ქვეყნებში, უნგრეთში, რა ვიცი, ანუ უმრავლესობა ამ ქვეყნებში სხვადასხვა მოდელი იქნა გამოყენებული. პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, ხოლო ბალტიისპირეთის ქვეყნებში და ყველგან ერთი და იგივე მოდელით და ერთდროულად არა, მაგრამ ასე თუ ისე ყველგან შედგა ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფუნდამენტური ნაბიჯი. ჩვენ რატო შეგვეშინდა ამის? ხო, ჩვენ შემთხვევაში
პროცესები იყო მსგავსი და ამეთანხმებით ალბათ თქვენ უშუალოდ გახსოვთ ამ პერიოდის საერთო კლიმატი როგორი იყო 80-იან წლების ბოლოს კრიზისის და დაშლის განმავლობაში და დამოუკიდებლობის პირველ დღეებს და წელს. ანუ თავიდან ახლა ეს მასობრივი საპროტესტო მოძრაობა და ეროვნული მოძრაობა რაც საქართველოში აგორდა უკვე აქტიურად 88 წლის ბოლოს 99 წლის განმავლობაში იყო. ანუ ძალიან გავდა იმას აფრთხებოდა და ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში და ბალტიისპირეთში და კავშირებიც იყო, იქედანაც ჩამოდიოდნენ, აქედანაც იგზავნებოდნენ დელეგატები. ანუ ერთ ტალღაზე იყო ეს მოძრაობა, რამდენადაც გამოწვევა იყო საერთო, მიზანი იყო საერთო, რომ რუსული საბჭოური გავლენისგან დაეხსნათ თავი. ძირითადად ეს იყო პოლონეთი იყო და პოლონეთი ქვეყნები, ხო, ყველაზე მაგრად ვინც გვეხმარებოდნენ, ხო. ჩეხეთი ახლა ვაცლავ ჰაველის ფიგურა ძალიან სანიმუშო იყო ამ კუთხით. მაგრამ შემდეგ უკვე როცა ეს უკვე პოლიტიკურ განზომილებაში გადაითარგმნა მრავალპარტიული არჩევნებით გაიმარჯვა საქართველოში ოპოზიციურმა ბლოკმა გამოაცალა რეჟიმს თქვათ ეს ინსტიტუტი დაიწყო დამოუკიდებლობის აღდგენისთვის ნიადაგის მომზადება შემდეგ აღდგა დამოუკიდებლობა 91 წლის აპრილში ანუ ამ ფაზიდან უკვე სულ სხვა პროცესები მიდის და რაღაცნაირად ისეთი რბილი და მშვიდობიანი ტრანზიცია, როგორც ეს ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში მოხდა, აქ არ გამოვიდა ბევრი ფაქტორის გამო, რა თქმა უნდა, ამ საკითხად შეგვიძლია მივუბრუნდეთ, უბრალოდ აქაც აი თუ კი მანამდე რიტორიკაც, პროცესიც ხო, რომ რაც აქამდე აკრძალული იყო ინფორმაცია ის უნდა გაიხსნას, არქივები რომელიც ჩაკეტილი იყო უნდა გაიხსნას, არა თუ არქივები, არამედ ბიბლიოთეკაშიც კი მნიშვნელოვანი ნაწილი ფონდების პრესა იქნებოდა ეს თუ ლიტერატურა თუ სპეციალური გამოცემები ესე ჩაკეტილი იყო და საშუალო სტატისტიკურ რიგით მკითხველს და მოგდავს არ შეეძლო ამ მასალების წაკითხვა ესეც უნდა გახსნილიყო ხო ანუ ესე ფეხდაფეხ მისდევს ეს ტენდენცია და მათ შორის ილუსტრაციის საკითხიც ისმოდა ხო რომ ანუ KGB-ს აგენტები და საერთოდ ეს სისტემა უნდა გაუქმდეს და უნდა ითქვას ბოლოს და ბოლოს ვინ ვის ინტერესს ემსახურებოდა თუმცა უკვე აი როდესაც ადგა დამოუკიდებლობა ასე ვთქვათ ხელისუფლება დააკომპლექტა მრგვალმომაგიდამ, შემდეგ ზვიად გამსახურდი აირჩიეს პრეზიდენტად, საკმაოდ მცირე დრო იყო უკვე სამხედრო გადატრიალებამდე, როცა წესით რაღაც პირველი ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო ამ კუთხით. თუმცა ეს პერიოდი იყო, როცა ყველას KGB-ს აგენტს ეძახდა. რა თქმა უნდა, ანუ ამ აბსოლუტურად ყველა. ძალიან პოპულარული იყო პირისპირ თუ მედიით თუ წერილობით და ასე შემდეგ, ძალიან მარტივი იყო მოწინააღმდეგის დანაშაულება, როცა არანაირი არბიტრი და არანაირი საშუალება არ იყო ჯერ რომ მტკიცებულება ყოფილიყო ხელმისაწვდომი ქონდა გარკვეული მცდელობა ზვიად გამსახურდიას სანამ შეერაგებული გადატრიალებით დაამხობდნენ რომ დაეძრა ეს საკითხი ოღონდ როგორც ოპონენტები აღნიშნავენ და რა თქმა უნდა აქ არ შეგვიძლია ექსკლუზიურად არც ოპონენტების პოზიციას ვენდოთ და არც ასე ვთქვათ იმ წყაროებს რომლებიც ამტკიცებდნენ რომ ქონდა ამისი განზრახვა სრულყოფილი ანუ მაინც ეს უკვე გამწვავებული პოლიტიკური მდგომარეობა 91 წლის შემოდგომა და ასე ვთქვათ იყო ესეთი მომენტი რომ პირველ ეტაპზე თითქოს გამსახურდიასთვის მნიშვნელოვანი იყო გასაჯაროებული იყო ის ნაწილი KGB-ს საიდუმლო თანამშრომლებისა, ანუ იგულისხმება აგენტ ინფორმატორები, რომლებიც უკვე მისი პოლიტიკური ოპონენტები იყვნენ, რომ ამით ეჩვენებინა, რომ სინამდვილეში ვის ინტერესებს ემსახურებიან ისინი, მაგრამ ამ შემთხვევაში ასევე ნაწილობრივ სანდო, ან უფრო სანდო წყაროები რაც გვაჩვენებს, არის რომ უკვე გუშინდელი საბჭოთა საქართველოს KGB, რომელიც დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ პრინციპში დიდად არ შეცვლილა, რიგი თანამშრომლებისა დააკლდა სხვა, ასე ვთქვათ, საბჭოთა რესპუბლიკებიდან მოვლენილი ხალხის, რომლებმაც დატოვეს საქართველო, მაგრამ სისტემა პრინციპში დარჩა იგივე, ხოლო ზედარგოლის რამდენიმე თანამდებობა შეიცვალა. წარმომადგენელი და დაერქვა დამოუკიდებელი საქართველოს უშიშროების სამსახური, პრინციპში KGB ისევ KGB იყო და აი ამ გამწვავებულ პოლიტიკურ ვითარებაში
პირდაპირ ასე თქვა ჩაუკეტეს წვდომა და უარი უთხრეს პრეზიდენტს, რომ რაიმე ასე თქვა საკითხი დაეძრა, რაიმე წვდომა ქონოდა აი ამ ნაწილზე არქივის. მანამდე იყო ეპიზოდი ჯერ კიდევ მრავალპარტიული არჩევნების ჩატარების პერიოდში, როდესაც სასწრაფოდ ჩამოსულმა ცენტრალურმა ჯგუფმა, კგბ-ის ცენტრალური აპარატიდან რაღაცა ნაწილი დოკუმენტაციის სასწრაფოდ გაიტანა სმოლენსკის საცავში, გადაისროლეს, რა მასალა იყო ეს, ვერავინ დღემდე დაზუსტებით ვერ იტყვის. შემდეგ მთელი მომდევნო 3 ათწლეულის განმავლობაში სისტემა ესე ამას იყენებდა და ეს მითოლოგიას ამკვიდრებდა, რომ აი რაც კი ილუსტრაციისთვის იყო აუცილებელი, აი წაიღეს და კი ბატონო გავაკეთოთ, აი მასალა არ აქვს. თუმცა რა წაიღო და რა ოდენობის ამ მოვლენილმა ჯგუფმა ვერავინ დაზუსტებით ვერ ვიტყვის და ასევე ცნობილი არის, რომ წაღებულის ნაწილი დააბრუნეს უკანვე. ხოლო რაღაც ნაწილი დაიტოვეს ცენტრალურ საცავში, ხო? ანუ ეს არის სანამ დამოუკიდებელი ექსპერტიზა არ ჩატარდება, ვერავინ ვერ იტყვის სინამდვილეში რასთან მქონდა საქმე ეს ერთი და მეორე უკვე სამხედრო გადატრიალების განმავლობაში პერიოდში 91 წლის დეკემბერი 12-ის იანვარი ეს ცენტრალური კვარტალი, როდესაც დაინგრა და გადაწვეს ამ ხანძარში კგბ-ს და შინაგან საქმეთა სამინისტროს კომპლექსიც მოყვა და იქაც ამ დამწვარ შენობაში დაიწვა ნაწილი კგბ-s დოკუმენტაციისა და ამასაც იყენებდა მერე სისტემა მთელი მომდევნო ათწლეულების განმავლობაში და დღემდე, რომ აი რაღაცა ხო წაიღეს რუსებმა, ხო დარჩა რაღაც ნაწილი, იმის 80% დაიწვა. და ნუ აქედან გამომდინარე უკვე მომდევნო ასე რომ სიმართლეს აღდგენა შეუძლებელია, ხო? თუ კი ვენდობით აი ამ თუ კი ვენდობთ რომ ოფიციალურ ვერსიას და მე შემიძლია დარწმუნებით ვიტყოთ, რომ არ უნდა ვენდოთ გამომდინარე იქიდან, რომ არანაირი ასე ვთქვათ დამოუკიდებელი და სანდო და წარმომადგენლობითი არც კომისია ყოფილა, არც შესწავლა, არც სახელმწიფო დონეზე არ დამდგარა ეს საკითხი, რომ რა იყო და რა დარჩა. და დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, მთელი ამ წლების გამოცდილებით, მასალებით, წყაროებით, სხვადასხვა ტიპის ალტერნატიული თუ პირდაპირი ტიპის წყაროებით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდი ნაწილი მაინც გადარჩა ამ არქივის, ამ დიდი ნაწილის, უმთავრესი ნაწილი საქართველოში იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში და დღემდე არის, უბრალოდ ამას სისტემა არ აღიარებს. და მხოლოდ გარკვეულ ნაწილზე იყო წვდომა უზრუნველყოფილი 2006 წლიდან მოყოლებული წინა ხელისუფლების დროს დაწყებული, რაც აღნიშნე, რომ რაღაცა გარკვეული პირველი ეტაპის პოლიტიკის შემუშავება დაიწყო მეხსიერების მიმართულებით, რომ აი ეს ყოფილი კგბ-s არქივი უნდა გავასაჯაროთ, ანუ 2006-დან 2023 წლამდე აი ეს ფრაგმენტი იყო ხელმისაწვდომი, თუმცა რაც ეს ხელმისაწვდომი იყო, ისიც კი ძალიან დიდ და მნიშვნელოვან რესურსს წარმოადგენდა და მთელი ამ წლების განმავლობაში აქტიურად მუშაობდით ამ მასალებზე, ვიყენებდით, მაგრამ რეალურად 2012 წლის შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯ სრულიად ესე წყობრად, გამიზნულად ხდებოდა წვდომის შეზღუდვა, ბევრი დაბრკოლების შექმნა და საბოლოოდ უკვე 2023 წლის ოქტომბერში სულად ჩაიკეტა ეს არქივი და უკვე მეორე წელი მიდის ყველანაირი თეორიული შანსიც კი მოსპობილია, რომ რაღაცა ინფორმაცია, რაღაც წყარო გამოვიტანოთ ამ არქივიდან და პლუს ამას კგბ-s არქივის გარდა იმავე სისტემაში ყოფილი ასე ვთქვათ კგბ-s არქივი შინაგან საქმეთა სამინისტროს საარქივო სამმართველო შექმნეს და იმას დაექვემდებარა 2006 წელს, შემდეგ გადააბარეს შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიას და ამავე სისტემაში მოექცა მარქსიზმ-ლენინიზმის ინსტიტუტის უზარმაზარ შენობაში, იმელის შენობაში არსებული კომპარტიის ცენტრალური არქივი. ესეც უნიკალური მნიშვნელობის უზარმაზარი არქივია. ამ არქივის გარეშე საოკუპაციო და ტოტალიტარული რეჟიმის ისტორიის შესწავლა შეუძლებელია, რამდენადაც საბჭოეთი ეს არის პარტიული სახელმწიფო, ერთპარტიული დიქტატურა, ტოტალიტარიზმი, პარტიის
შიგნით ხდება ყველაფერი პარტიული ორგანოების ხელით იმართება ეს ასე ვთქვათ უზარმაზარი მონსტრი და საქართველოს საბჭოთა საქართველოს დონეზე ამ სისტემის ცენტრალური არქივი იყო აი ამ იმელის შენობაში, რომელიც შემდეგ გადაიბარა ხსენებულმა შსს არქივოს სამმართველომ და ეს არქივიც, რა თქმა უნდა, როგორც კგბ-ის არქივი, ერთდროულად ჩაიკეტა უკვე 2 წლის წინ და ფაქტობრივად არის ეს ცხადი პოზიცია დღევანდელი მმართველი რეჟიმის, რომ ამ თემატიკაზე, ამ სფეროზე კვლევები უნდა შეწყდეს. გამნიერებიდან, რომ ამ რესურსის გარეშე ფაქტობრივად შეუძლებელია ამ პერიოდის კვლევა და ანალიზი. და მიზეზად რა შეიძლება რომ იყოს? მიზეზი არანაირი ოფიციალური საჯარო განცხადება, განმარტება დახურვის მიზეზის შესახებ არ გაკეთებულა და ესეც ნიშანდობლივი არის, რომ რამდენად ასე ვთქვათ იგნორირებული და უარყოფილი აქვს და ჰქონდა რეჟიმს, რომ ეს სფერო და ეს მიმართულება არის ღირებული და მნიშვნელოვანი და არც არასოდეს არ გაკეთებულა ამ 2 წლის განმავლობაში არანაირი ოფიციალური განცხადება, რომ როდის შეიძლება გახდეს ხელმისაწვდომი, თუ კი საერთოდ, ან რა ფორმით, ხო? ანუ ცხადი არის, რომ ეს რეალურად, რა თქმა უნდა, დამთავრდა უკვე რაღაცა შეთქმულების თეორიებზე საუბარი, როდესაც ძალიან ბევრი თეორია რაც ჩანდა, რომ იყო რაღაცა დაუჯერებელი რეალობაში ვნახეთ, რომ ასე ვითარდება ხშირად პროცესები. ამ შემთხვევაში ძალიან ცხადი არის ჩვენთვის უკვე ბოლო 15 წლის განმავლობაში, რაც ამ მიმართულებით მუშაობთ, რომ ასე თუ ისე ჩვენი და სხვა კოლეგა ორგანიზაციების თუ კონკრეტული ადამიანების, ვინც ამ სფეროში მუშაობენ და რაღაცა ცოდნას ქმნიან, ეს ძალიან შემაწუხებელი არის რუსული ინტერესისათვის. რამდენადაც აი პროპაგანდა, დეზინფორმაცია, манипуляция ამ მეხსიერებით, ამ წარსულის სტერეოტიპებით თამაში აუდიტორიაზე, ვინც დაბადებულია და გაზრდილი საბჭოეთში და ანუ გაჯერებული არის ჯერ კიდევ ამ პროპაგანდით, მათ აუდიტორიაზე მუშაობა არის ძალიან ღირებული, ასე ვთქვათ, მიმართულება თანამედროვე რუსული სახელმწიფოსთვის და ყველაფერი ის, რასაც ჩვენ და ჩვენ მსგავსი ორგანიზაციები და ადამიანები აკეთებდნენ ამ სფეროში, რაც აჩვენებს რეალურ სახეს, ხო, რუსული იმპერიალიზმის და საბჭოთა რუსული ოკუპაციის და ტოტალიტარიზმისა, ამ პროპაგანდას ასუსტებს, ხელს უშლის, დაბრკოლებას უქმნის, ამიტომ ძალიან მარტივი ამ ეტაპისთვის მარტივი გადაწყვეტილება მოინახა. ეხლა ჯერჯერობით ფიზიკურად პირდაპირი უხეში ჩარევით შეუძლიათ რომ გაგვაჩერონ, მაგრამ თავისთავად პროცესს შეუძლიათ გააჩერონ იმითი, რომ საშუალებას წყაროებს ახლა გიბლოკავენ უკვე და ცხადი არის, რომ აი ზუსტად ძალიან ესე ძველებურ საბჭოურ სტილში ცენტრალიზებულად მოსკოვიდან მოსული ასე ვთქვათ მითითები სწრაფად დაიხურა ეს 2 უმნიშვნელოვანესი არქივი. დანარჩენ ნაწილში სახელმწიფო არქივების, რომელიც ჯერ კიდევ ფორმალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ღიად რჩება, პრაქტიკაში ისიც დაკეტილია, მაგალითად ეროვნული არქივის უახლესი ისტორიის ცენტრალური სახელმწიფო არქივი, სადაც საბჭოთა სახელმწიფო სისტემის, ანუ ასე ვთქვათ, საბჭოების, აღმასკომების, სახალხო კომისარიატების, სამინისტროების, მთელი ასე ვთქვათ, სახელმწიფო განზომილების საარქივო ფონდები არის, იქ ფაქტობრივად ისეთი რეგულაციები იყო ამ წლების განმავლობაში და ახლა უფრო გაამკაცრეს, რომ ფიზიკურად უკვე ვეღარ ახერხებ მუშაობას, ამაზე საუბარი შორს აგვიყვანს, რა მეთოდებს იყენებენ, უბრალოდ ეს მდგომარეობაა, რომ ფორმალურად ღია, მაგრამ პრაქტიკაში რეალურად ჩაკეტილი არის. ანუ დარჩენილია ერთადერთი პრინციპში მთავარი რესურსი, ეს არის ყოფილი პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, რომელიც ასევე ჩამოართვეს პარლამენტს და გადასცეს კულტურის სამინისტროს მართვა ადმინისტრირების ქვეშ და ახლა გამოცდილებით და ლოგიკით გვესმის, რომ თუ რეჟიმის ასე ვთქვათ სტაბილურობა
მიიღწევა და გაგრძელდება და ჩაბეტონდება, თავისთავად ერთნაბიჯია იქამდე, რომ უკვე ბიბლიოთეკის ფონდების ჩაკეტვაზე და კონტროლზე გადავიდნენ, რამდენადაც ლოგიკა ამას მოითხოვს. ანუ ბიბლიოთეკაშიც უამრავი მასალა არის, რომელიც აჩვენებს საბჭოთა რუსული ოკუპაციის და ტოტალიტარიზმის რეალურ სახეს. ხო, ჩვენ ისტორია, ხო, ფაქტიურად ეს არის ჩვენ რო ხელნაწერებს ვსწავლობთ, თქვა მე-12 და მე-13 საუკუნის ანალოგიური ხელნაწერებია, ოღონდ აგერა მე-20 საუკუნის, ხო, და ამის მიხედვით უნდა რეალური ისტორია ფაქტიურად არის იქ ყველაფერი და ანუ ახლა ისე გამოდის, რომ ქურცქუდი ეწვისო, იმას არ აწყობს ამის ყველაფრის გაშლა და ნახვა, რომელიც რა პრინციპი არ მესმის მე ამ ყველაფრის დაბლოკვის და ამ ყველაფრის ხელის შეშლის თქვენ ეს გამოიკვლია. გამოიკვლია მაშინ ხო? ხო, ან ჩვენი პოზიციიდან თუ შევხედავთ და ჩვენ თუ წარმოვიდგენთ, რომ ის სახელმწიფო, რომელშიც ახლა ცხოვრობთ, ჩვენს ინტერესებს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, სრული ანომალია არის, რომ ასეთი პოლიტიკა ხორციელდებოდეს, ხო, მაგრამ ისე უბრუნდები, რომ ეს არის რეჟიმის პოლიტიკა, რომელიც უკვე ცხადად და ღიად არის რუსული გავლენის წარმომადგენელი აგენტი და აკეთებს ყველაფერი იმას, რაც სჭირდება რუსული გავლენის საბოლოო გამარჯვებას და გაძლიერებას. აქ რუსული დღის წესრიგისთვის, რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, რომ მაგალითად ბაბუა თქვენის რეპრესირების მისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დევნის და მისი, ასე ვთქვათ, ტრაგედიის შესახებ ადამიანებმა იცოდნენ. გამომდინარე იქედან, რომ მიდგომა არის რა, რომ სისტემა მართალი იყო, სისტემა ასეთი არის და ყველა ვინც შეეწინააღმდეგება აუცილებლად უნდა გაქრეს. ისე რომ მათ შესახებ უკვე არავის არაფერი არ უნდა ახსოვდეს, ხო? ეს რუსული საუკუნო ნაწილი არის, რომ აი მართველის ის ზემოთ ემორჩილები ან ქრები. ანუ ეს არის უკვე დამკვიდრებული, ჩაკერული, შეიძლება ითქვას მოდელი, რომელიც არის შეიძლება ასე ვთქვათ ხერხემალი ან გადაღებული რუსული სამყაროს არსისა, ხო? ანუ ის რაც იყო ისტორიულად სხვანაირი მმართველობის მოდელი პრინციპში რუსულ სახელმწიფოს არ ქონია. და ჩვენ ახლა ამისი ნაწილი უნდა გავხდეთ. რა თქმა უნდა, ცდილობდნენ ამის ნაწილი გამختارიყავით მე-19 საუკუნეში რუსული იმპერიის ქვეშ, შემდეგ ამ ტოტალიტარიზმის პერიოდში, მაგრამ ასე თუ ისე გადავრჩით და ჯერ კიდევ არ გავითქვიფეთ, ჯერ კიდევ არ ასე ვთქვათ შევერიეთ ამ სამყაროს და აქედან გამომდინარე, ხა რა თქმა უნდა რუსული დღის წესრიგისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ელემენტიც გაქრეს მიხსიერების ცოდნის ღირებულების ნაწილიდან წაიშალოს, გამოცდილებიდან საერთოდ თეორიულადაც კი გაქრეს ის, რომ ეს არის ჩვენთვის არაბუნებრივი და რომ ამის წინააღმდეგ გვიბრძოლია და გადავრჩენილი ვართ და კიდევ ასე ვთქვათ გვაქვს რესურსი, რომ ამ სივრციდან გავაღწიოთ. ანუ ამოცანა ამ რუსული ასე ვთქვათ პროპაგანდის და იდეოლოგიის დღის წესრიგის გამარჯვების არის ის, რომ ტიპიურმა მოქალაქემ საქართველოსი არაფერი არ იცოდეს თავისი ამ წარსულის შესახებ. ეგონოს, რომ ეს არის ბუნებრივი, რომ ჩვენ ვართ რუსული სივრცის ნაწილი, ადრე თუ გვიან ასიმილირდეთ და არც არაფერი სანიმუშო, საამაყო, სასწავლო არ გვაქვს წარსულიდან. ჩვენ ვიყავით ყოველთვის მორჩილი, ასე ვთქვათ, კმაყოფილი და გარკვეულწილად კომფორტულადაც, ხო? ანუ რას გვეუბნება ეს რუსული მოდელი და ხედვა კავკასიის და საქართველოსი, ხო? ნუ შენ კი ჩვენიანი ხარ, მაგრამ ცოტა უფრო დაბალ საფეხურზე დგახარ. მაგრამ კარგი რესტორანი, სამაგეროდ კარგი რესტორანი ხარ და კარგად შენთან კარგად ვღერიან, ხო? კი, ოღონდ შენი რაღაცა გამორჩეული ადგილი გაქვს, როგორც რაღაცა ესე ვთქვათ, ტემპერამენტიან, ეგზოტიკურ არსებას, რომელსაც შეუძლია შთაბეჭდილება მოახდინოს მართველ, ასე ვთქვათ, კლასზე და ნაციაზე და ამითი უნდა იყოს ბედნიერი და კმაყოფილი და თვითრეალიზებული, ხო? სანამ უბრალოდ საერთოდ არ წაიშლება შენი იდენტობა და არ გაქრები, ხო? ამ დიდი ქოლგის შიგნით თავისთავად აი მეხსიერების ომი შეიძლება და ვარქვათ ამას, აქვს თავისი
დატვირთვა და მნიშვნელოვანი სტრატეგიული დატვირთვა და ვიცით და ხედავთ ახლა თავისთავად ამას ვიკვლევთ და ამის შესახებაც საუბრობთ, რომ რუსული იმპერიული დღის წესრიგის ამოცანაც ზუსტად ეს იყო და ხშირად თითქმის საბოლოო წარმატებულადაც ახერხებდნენ ამ ველზე გამარჯვებას. აი ეს სტერეოტიპი, რაც ვახსენეთ, ხო, განსაკუთრებით საბჭოეთში გაძლიერდა, მათ შორის ლიტერატურის, კინოს, სხვადასხვა ასე ვთქვათ, მედიუმების დახმარებით, აი ეს ხედვა ტიპიური ქართველის, გრუზინის რა არის, ხო? ანუ შენი როლი რა არის ამ სახელმწიფოში, ამ სისტემაში, ამ საზოგადოებაში, ხო? და ამითი ჩანაცვლდა ბევრისთვის და აი როცა ვამბობთ, რომ რატო ხდება, რომ ამ პირობებში ნაცხოვრებ და შემდეგ თავისუფლებაში გადმოსულ ადამიანებს ისევ ისენატრებათ. ზუსტად იქედან გამომდინარე, რომ აი ეს კოდი ჩაუნაცვლა პროპაგანდამ, აღზრდის აი ამ თელმა სტრუქტურამ, საბავშვო ბაღიდან მოყოლებული უნივერსიტეტის ჩათვლით, გარეთ პროპაგანდამ, ზეპირმა, ასე ვთქვათ, ზეგავლენამ, რომ იყო ქართველის კი არ ნიშნავს, რომ შენ იყო რაღაცნაირად, შენი კოდი ემყარებოდეს იმას, რომ ხარ ძველი ერი, რომელსაც ყველაფერი ის ქონდა, ყველა სხვა ერების გავსად თელ ისტორიის განმავლობაში, რითაც ყველას შეუძლია თქვა, რომ მე ვიყავი და რაღაცას წარმოადგენდი. წინა, რა ვიცი, ათასწლეულებში გარკვეული ცივილიზაციები იყო აქაც, ფეოდალური სახელმწიფოებიც ქონდა, გაერთიანებული ფეოდალური სახელმწიფო და ოქროს ხანაც ქონდა, შემდეგ ისევ სხვა, ასე ვთქვათ, უფრო სუსტი ფეოდალური სახელმწიფოები, როგორც დანარჩენ ევროპას და სამყაროს, ხო? მერე უკვე თანამედროვე ეპოქაში შენ დამოუკიდებელი სახელმწიფო დააფუძნე 1918 წელს დემოკრატიულ სახელმწიფოს აშენებდი, ძალიან წარმატებული იყო, საზოგადოება იყო განვითარებული, პროგრესული, დემოკრატიული, იომე შენი დამოუკიდებლობისათვის დაგიპყრეს, მაგრამ ათწლეულების განმავლობაში ლამის 30-იანი წლების ბოლომდე წინააღმდეგობას აგრძელებდი ათობით და ათასობით და ათიათასობით პატრიოტი დაიღუპა საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების იდეის და ევროპული ღირებულებებისთვის, ხო? ეს აიდან მოდის ეს დემოკრატია და თავისუფლება და დამოუკიდებლობა, ხო? ეს არის ის ხედვა, რაზეც იდგა ქართული, ასე ვთქვათ, ეროვნული იდენტობა და სამოქალაქო ნაციონალიზმი 20-იან წლებამდე, ოკუპაციამდე და შემდეგ უკვე ეს ფიზიკურად მოსპეს მთელი ეს თაობები, რომელთაც ეს კოდი ჰქონდათ, ან როგორ მოხდა ამის ჩანაცვლება ამ სტალინური პოლიტიკის გავლენით, რომ ქართველობა ეს არ იყო. ქართველობა არის აი ის, რომ შენ ჩოხა გაცვია, კარგად სვამ, მღერით, ცეკვავ და რაღაცა ეს ეგზოტიკური არსება ხარ, რომელიც მოსწონთ ჩtildeოელ, ასე ვთქვათ, მართველებს და ეს არის შენი ადგილი. ამით შეგიძლია თავი გაიტანო, ამით ბედნიერი უნდა იყო და ამითი მიიღო რაღაცა, ასე ვთქვათ, კმაყოფილება. ამითი იგრძნო თავი, რომ მნიშვნელოვანი ხარ. ეს ერთი და მეორე, რა თქმა უნდა, მეხსიერების ნაწილში, რომ აი ეს ძველი გააქრეს, მაინც ჭირდება, ხო, რაღაცა მითი, რაღაცა ამბავი, ნარატივი, როგორც სამეცნიერო ენაზე ეძახიან, რომ რაზეც უნდა მიაყენოს ზურგით საზოგადოებად კონკრეტული ადამიანი და აქაც იგივე მოხდა. გამოშიგნეს, წაშალეს თვლიანად მოდერნული პერიოდი, მე-19-20 საუკუნის პოლიტიკური მეხსიერება, ისტორია, ეს არ იყო მნიშვნელოვანი, ეს იყო აკრძალული, ტაბუირებული თემა, როცა თანამედროვე საქართველო და თანამედროვე ეროვნული იდენტობა შედგა და ამან მოიტანა პირველი რესპუბლიკაც და ეს ევროპული საქართველოს, ასე ვთქვათ, იდენტობა და იდეა, ეს საერთოდ ჩაიხსნა და შეივსო ეს ვაკუუმი შორეული წარსულის დიდების უწყინარი, ასე ვთქვათ, და რეჟიმისთვის კომფორტული სახით, რომ აი უძველეს დროში თამარის და დავითის დროს შენ ძალიან მაგარი იყავი და აი ამაზე უნდა ყოფილიყავი ორიენტირებული და აქაც თავისთავად ძალიან რბილად გაქრა, ასე ვთქვათ, პრობლემა მტრის ხატი, შეგეძლო გეკითხა, გეწერა, გესწავლა ამ შუა საუკუნეებზე, სადაც შენ ხარ რაღაცა თითქოს სამყაროს ჭიპი, აქ რეალებს ყველაფერი და სხვაგან არაფერი არ ხდება, უნიკალური და გამორჩეული ვართ და ამ ჩვენს უნიკალურობას და გამორჩეულობას საფრთხეს უქმნის რა? დამპრობლები აღმოსავლეთიდან ისლამი, აი ეს ასე ვთქვათ შემოსევები, ხო? ეს ხო არის ესე მყარად ჩაბეჭდილი ნებისმიერ საშუალო სტატისტიკური ქართველის ტვინში
და ამ შემთხვევაში სად არის თანამედროვე ეპოქა და სად არის თავარი გამოწვევა და პრობლემა ჩვენი თუნდაც გავიზიაროთ, რომ თითქოს უნიკალური და აბსოლუტურად გამორჩეული და სამყაროს ჭიპი ვართ, ხო, რუსეთი აქ არ ჩანს. რუსეთი მოდის მერე როგორც ხსნელი და როგორც ჩვენიანი დამხმარე კულტურულად და საზოგადოებრივად ნაწილობრივ ჩვენი ასე ვთქვათ, ძმა, უფროსი ძმა, ხო? ანუ აი ამ ნაზავში ყალიბდებოდა ძალაუნებურად ახლა თქვენს დამეთანხმებით, რომ როცა მთლიანად სისტემა ირგვლივ ამაზე იყო აწყობილი, ხო? სკოლაში ისედაც საქართველოს ისტორია არ ისწავლებოდა, თუ ისწავლებოდა ძალიან შეზღუდული და ისევ ამ გამოშიგნული და ზედაპირული მიდგომით. სხვაგან თქვით კიდევაც არქივები დაკეტილი, თავისთავად მეცნიერება, ისტორიის მეცნიერება ესე იდეოლოგიზებული და კონტროლის და ცენზურის ქვეშ. ბიბლიოთეკებიც კი დავარცხნილი, ასე ვთქვათ, შეზღუდული და თავისი აკრძალული ფონდებით და გარედან შემოსვლა რაღაცის საერთოდ წარმოუდგენელი, ხო? ფიზიკურად ჩაკეტილი საზღვარი და საინფორმაციო სივრცე ჩაკეტილი, ანუ თუ ჩამხშობის სიგნალის სადღაც თავისუფალ ადგილას მოახერხებდა ადამიანი სხვა რადიოს ან ტელეგადაცემის სიგნალი დაეჭირა და ესეც კი საშიში იყო და სასჯელის საბაბით შეიძლება ყოფილიყო და საიდან უნდა მიეღო ადამიანს სხვა ცოდნა, ალტერნატიული ცოდნა ან სისტემატიზებული ცოდნა, ხო? რაღაც დონეზე ახლა მიუხედავად ამ ტერორის, მთელი ამ თაობების ფიზიკურად მოსპობა, გაქრობის, გადასახლების, დაშინების, დუმილის მიუხედავად რაღაც დონეზე მაინც უშუალოდ წინა თაობიდან მომდევნო თაობისთვის რაღაცა სხვა ისტორიის და სხვა ღირებულებების გადაცემა ხდებოდა, მაგრამ ეს იყო ერთეული შემთხვევები, მცირე შეზღუდული და თან რა თქმა უნდა ეს ზეპირსიტყვი არის ყოველთვის არის მერე რომ ეს რაღაცა უფრო მაინც მითოლოგიზებულ სახელს მიღებს და არა სისტემატიზებული ცოდნის. და პლუს ამას თქვით რომ განსხვავებით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის და ბალტიისპირეთისა აქ ძალიან დიდი დრო არის, როცა მოდის სრულიად ეს უცხო და ბრუტალური ძალა და ანადგურებს დაწყებულ დემოკრატიულ სახელმწიფოს და ინსტიტუტებს და აი ამ კულტურის მქონე საზოგადოებას წნეხავს, ხრეტს, ასახლებს, აშინებს, ფიზიკურად, ასე ვთქვათ, იზოლაციაში აქცევს, მანამ სანამ ეს სისტემა უკვე კრიზისში შედის და იშლება 70 წელი, ხო? ანუ უკვე 80-იანი წლების ბოლოს საბჭოეთის კრიზისის დაშლის დროს ჩვენთან ფაქტობრივად ესეთი აქტიური, მრავალრიცხოვანი და შრომისუნარიანი შეგვიძლია ვთქვათ, უკვე ფაქტობრივად აღარ იყო ის თაობა, რომელმაც იცოდა, როგორი შეიძლება იყოს საქართველოს ქვეყანა სხვანაირი, არა საბჭოთა დამოუკიდებელი და დემოკრატიული. რა არის ეს დემოკრატია? პრაქტიკაში როგორ არის ეს დემოკრატია, ხო? რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაღაც განსხვავებული ავაშენოთ. თავისთავად იყო, რა თქმა უნდა, ვაკუუმის შევსების ცდელობები, ახლა თქვით კიდევაც, რომ გავდა აქ პროცესი იმას, რაც აი თქვათ, ევროპაში და ბალტიისპირეთში მიდიოდა, რომ აი როცა ასე ვთქვათ, გორბაჩოვის პერესტროიკა გარდაქმნის ფარგლებში საჯაროობის ლოზუნგის ქვეშ ცენზურა შესუსტდა, ეს აკრძალული ფონდების გახსნა დაიწყო, ანუ ამოვიდა და დაიწყო ამ ინფორმაციამ გამოჩენა. ეს ვულკანივით კი იყო სხვათა შორის მაგრამ განსაკუთრებით აი უკაცრავად გაწყვეტინებ, განსაკუთრებით ეს ამ ვულკანმა ამოხეთქა რუსეთში. აი მაშინ იყო ეს აგანიუკი, ნოვაია გაზეტა, ესენი აი ეს გაზეთები და ჟურნალები, რომლებიც გამოწერილი მქონდა. ნუ იქ საოცრებები იწერებოდა. ჩვენთან რაღაც მაინც ამხრივ არ იყო ასეთი აქტიური არჩი ჟურნალისტები არ გვივარგოდა თუ რაღაცას ვერიდებოდით, რუსეთი ძალიან გაიხსნა მაშინ. კიდე, უბრალოდ ჩვენთანაც ახლა როდესაც ახლა მე რა თქმა უნდა პირადად არ მახსოვს, მაგრამ პოსტფაქტუმ მაშინდელი პრესის გამოცემების შესწავლა ანალიზის ფონზე თუ შეგვიძლია თქვათ, რომ ვერც ვიტყვით, რომ ძალიან სუსტი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა იმხელა მასშტაბის არ იყო, აი ეს აკრძალული ინფორმაციის წყაროების და ლიტერატურის ამორქვევა, როგორც თქვათ, ეს რუსეთის ან უკრაინის ან ბალტიისპირეთის შემთხვევაში იყო, ხო? იქ სხვა ფაქტორები მოქმედებდა, ახლა აქ მე მასშტაბის ამბავიც არის, ხო? ანუ რუსეთის შემთხვევაში არის რა, რომ თვითონ
რუსული შიდა საზოგადოებისთვის 20-იანი 30-იანი წლების რაღაც მომენტები შეიძლება უფრო ლიბერალური იყო გარემო ვიდრე საქართველოსი, გამნიან იქიდან რომ საქართველო ითვლებოდა როგორც სხვა და წინააღმდეგობის კერა, სადაც დემოკრატიული სახელმწიფო იყო, რომელიც დაიპყრო სისტემამ, ჩაახშო ტერორი, ეს სისხლიანი ანგარიშწორება აქ უფრო გვიან დადგა. რუსეთში ეს უკვე გავლილი იყო და ზუსტად იმ პერიოდში იქნებოდა ის ნაწარმოებები და ასე შემდეგ, რომელიც გადარჩა, მაგრამ იატაკქვეშეთში დარჩა, ხო? აქ უბრალოდ ჩანასახშივე ანადგურებდნენ ანალოგიურ ასე ვთქვათ ნაკადებს, ხო? ან იმდენად გადაიმალა და იმდენად ღრმა იატაკქვეშეთში ჩავიდა ეს ინფორმაცია, ნაწარმოებები პირადი მიმოწერის დონეზე, ხო, კონკრეტული ადამიანის მოგონებები თუ დღიური თუ წერილები თუ ასე შემდეგ, რომ უბრალოდ უფრო მეტი დრო ჭირდებოდა, რომ ამოსულიყო მოგეტანა. ამას რატო ამბობ, რომ ჩვენს როცა დავიწყეთ მუშაობა, გქონდა ეს შთაბეჭდილება, რომ რაღაცა ძალიან უფერული ჩანდა ჩვენი იატაკქვეშა წყაროების და მწერლობის იქნებოდა ეს თუ ხელოვნების თუ საერთოდ, ხო, წინააღმდეგობის ამ სურათების, თქვათ, მასშტაბი, მაგრამ უკვე ამ ბოლო 15 წლის განმავლობაში ფაქტობრივად მთელი რიგი გაგვიჩნდა უნიკალური ტიპის მემუარების, მოგონებების, წერილების, დღიურების, რომელიც ზუსტად ესეთი ტიპის არის, ანუ იატაკქვეშაში წინააღმდეგობის პროცესში ან გადარჩენილი ადამიანის მერე დაწერილი ჯერ კიდევ საბჭოეთში, რომ იცის, რომ ამას არასოდეს გამოქვეყნების შანსი არ აქვს, მაგრამ მაინც ტოვებს, რომ ეგებოდეს მე, ხო? ანუ ნამდვილად იყო მასშტაბიც იმ დონის და იმ ასე ვთქვათ პროპორციის, რაც საქართველო იყო ქვეყანა და თავისი ასე ვთქვათ მოსახლეობის რესურსი, უბრალოდ ჯერ კიდევ ბევრი რამე შეიძლება კიდევ ამოვიდეს და მოიძებნოს. უბრალოდ მაშინ არ იყო ისე აქტიურად დაძრული ეს პროცესი, მაგრამ ასე თუ ისე რაღაცა ეს ტენდენცია ნამდვილად იგრძნობოდა და ეს კი ამოვიდა ზედაპირზე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ცოცხალი მეხსიერება აღარ იყო, ინტერპრეტაციაც კი ხშირად სრულიად საპირისპიროდ ხდებოდა. ანუ ერთი პერიოდი შეფასება და დამოკიდებულება და რიტორიკა მაშინდელი ეროვნული მოძრაობის და ლიდერების ინტუიციურად იყო, რომ რადგან რაღაცა პროცესი, წყარო, ინფორმაცია მაგალითად პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდიდან არის, აპრიორი იგულისხმებოდა, რომ ეს არის დადებითი, გამომდინარე, დამოუკიდებელი სახელმწიფოს პერიოდის არის და აი ეს შეგრძნება იყო წინაპლანზე, მაგრამ როდესაც უკვე სხვა ფაქტორები ჩაერთო, აქ პოლიტიკური დაპირისპირების პირადი და ასე შემდეგ, მერე უკვე სრულიად შებრუნებულად კითხულობდნენ და ინტერპრეტირებდნენ და დემონიზება დაიწყო მაგალითად პირველი რესპუბლიკის პოლიტიკური ლიდერების, რადგან სოციალ-დემოკრატები იყვნენ და ეს სოციალ-დემოკრატობა უკვე ამ კონტექსტში რაღაცა კომპრომატის მსგავსად წარმოედგინათ. აღქმა მაშინდელი კონტექსტის ცოცხალი აღარ იყო. აღქმა საერთო, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობის, ხო, ეხა პირველი რესპუბლიკა და ის პერიოდი მანამდეც რუსეთის იმპერიის პირობებში, იმპერიასთან ბრძოლის მთელი ეს დიდი პროცესი და სურათი ან 20-იან და 30-იან წლებში ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლა და მეორე მსოფლიო ომი და ასე შემდეგ, ხო? ეს არის მთელი ევროპის კონტინენტის კი არა და გლობალური პროცესის ნაწილი და აი ამ სურათის ცოდნაც სრულიად მოიკოჭლებდა და რაღაცნაირად ისევ იზოლირებულად უყურებდნენ, რა ვიცი, ლიდერები იქნებოდნენ ეს თუ რიგი თანამედროვე ტერმინით რო ვთქვათ, opinion maker-ები თუ ინფლუენსერები, აი ამ მეხსიერებას და სრულიად რაღაცა ძალიან ვიწროდ და ძალიან ტენდენციურად ინტერპრეტირებდნენ შემდეგ. უბრალოდ რომ არა მართლა ეს ისტორიას არ უყვარს, რა თქმა უნდა, რაღაცა რო არ ყოფილიყო, რა იქნებოდა ეს უკვე სულ სხვა, ასე ვთქვათ, მისტიფიკაციაში მიდის, მაგრამ მარტივად აი ამ შედარებით და ტენდენციიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, რომ არა ეს ისევ ცხადია რუსეთის და კრემლის ინტერესით გაჯერებული და ჩარევით და დიდი ინვესტიციით აქ რადიკალიზაცია, სამხედრო გადატრიალება, შემდეგ ის კატასტროფული პროცესები, რაც ამას მოყვა,
ეს რომ არა თავისთავად ადრე თუ გვიან ეს პროცესი დაიწმინდებოდა, უფრო სტაბილურ სახეს მიიღებდა და უფრო აუწყობდით ფეხს იმ ტენდენციებს, რაც იყო ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში. თუმცა სამწუხაროდ ფაქტია, რომ ეს არ მოხდა. ძალიან სხვა გზით წავედით, ძალიან დიდი ზარალი განვიცადით და ზიანი, ბევრი დრო დავკარგეთ. მაგრამ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაინც არ არის გვიანი, იმიტომ რომ აი ჩართვის დაწყებამდე საუბრობდით, რომ თანამედროვე პროცესები გვაჩვენებს, რომ ზუსტად იმავე ქვეყნებში, იმ სივრცეებში, რომელსაც საუბრობთ, რომ კარგად და მწყობრად წავიდა ეს ტრანზიცია და შემდეგ დემოკრატიზაცია და მათ შორის მეხსიერების პოლიტიკა ამ ქვეყნებში ჩვენთვის რაღაცა ორიენტირი და სანიმუშო იყო, რომ აი როგორ უნდა გვემუშავა და ემუშავა ჩვენ საზოგადოებას და სახელმწიფოს 90-იან და 2000-იან წლების დასაწყისში, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, იქნება ეს აღმოსავლეთ გერმანია თუ პოლონეთი თუ ჩეხეთი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ეს მწყობრათაც იმუშავეს მეტნაკლებად, თავისთავად ყველა სახელმწიფომ სხვადასხვანაირად, ძალიან დიდი რესურსები ჩადეს განათლებაში, კვლევაში, მთელი ინსტიტუტების, საზოგადოებრივიც და სახელმწიფო ინსტიტუტებიც მუშაობენ ამ წარსულის კვლევაზე, ანალიზზე, საზოგადოებრივი დისკუსიების განვითარებაზე, საგანმანათლებლო რესურსების, პროექტების, პოლიტიკის შემუშავება დანერგვაზე, მეხსიერების ადგილების შენარჩუნებაზე, მათი საგანმანათლებლო რესურსებად გადაქცევაზე, ხო? ანუ ტოტალიტარული რეჟიმების საკონცენტრაციო ბანაკები, ციხეები, არ ვიცი, მასობრივი დანაშაულებების ადგილები მემორიალიზებულია, მუზეუმები არის, მთელი პროგრამებია. მიუხედავად ამისა, მაინც ხედავთ, რომ რამხელა პრობლემა და გამოწვევა ისევ აი რადიკალიზმის, მემარჯვენე რადიკალიზმის, მემარცხენე რადიკალიზმის გაძლიერება, აღზევება და ეს ერთგვარი რაღაცა, ესე ვთქვათ, გამოცანა ერთი შეხედვით, რომ მაშინ რა არის გამოსავალი, ხედავთ, რომ არ იზარმაცეს ამ ქვეყნებმა, პოლიტიკური ნებაც იყო, რესურსებიც იყო, დიდი შრომა დაიხარჯა, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ბოლომდე ვერ გადაილახა ეს სინდრომი, რაც მოდის აი ამ ორი, ეხლა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის შემთხვევაში ორი მონსტრის, ნაცისტური გერმანიის ტოტალიტარიზმის და ოკუპაციის და საბჭოთა რუსეთის ტოტალიტარიზმის და ოკუპაციის შედეგებიდან გამომდინარე, ხო? ამ ფონზე ეხლა უკანასკნელ პერიოდში შეიძლება ცოტა ცინიკურადაც კი ჟღერდეს, მაგრამ ხშირად ვეხუმრებით ჩვენს იქაურ კოლეგებს, რომ რაღაცნაირად აქამდე თქვენ ბაძავდით და თქვენზე ვიყავით ორიენტირებული და გვეგონა რომ ძალიან ჩამოგრჩებით ამ პროცესში, მაგრამ ეხლა ვხედავთ, რომ ფაქტობრივად ერთნაირი გამოწვევების წინაშე დგავართ და რაღაც მომენტში ამ ჩამორჩენამ ჩვენ საზოგადოებას შეგვიძლია ვთქვათ, რომ უპირატესობად შესინა ის, რომ ძალიან შორს არ წავედით და არ დისტანცირდით და ისევ რაღაცა ანალოგიური გამოწვევების წინაშე ვიყავით პერმანენტულად და უფრო ცხადად გვესმის, რასთან გვაქვს საქმე, როდესაც ტოტალიტარიზმზე, ტერორზე, აი ამ სუპერცენტრალიზებულ სახელმწიფოზე, პროპაგანდაზე გვაქვს საუბარი, უფრო ახლოს არის ეს კანთან, ვიდრე ვთქვათ, თაობებისთვის, მაგალითად იგივე ცენტრალურ ევროპაში თუ დასავლეთ ევროპაშიც კი, რომელთაც საკუთარ, ასე ვთქვათ, გარემოში ეს არ უგრძნიათ, არ გაუგიათ, კი ასწავლიდნენ და კი უქმნიდნენ ყველანაირ გარემოს ამისთვის, მაგრამ ეხლა ბუნებრივად უკვე დიდი ხნის განმავლობაში მშვიდობაში და კეთილდღეობაში მცხოვრები ადამიანის და საზოგადოების სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ინსტინქტი არის, რომ ამ როგორ ვთქვათ, მძიმე და ტრავმულ წარსულს აღარ მიუბრუნდეს. გაემიჯნოს, ჩათვალოს, რომ ეს დამთავრდა და აღარ განმეორდება, დატოვოს შორეულ, ასე ვთქვათ, სადღაც მეხსიერების კუნჭულში, ან უფრო იქეთ, იმ განცდით, რომ საფრთხე აღარ არსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ ხედავთ, რომ პირიქით თანამედროვე განზომილებაში ხოთაშორის გერმანელების მწარედ ხუმრობდნენ ეხა ბოლოს, რაც მოხდა არჩევნებთან დაკავშირებით, რომ აღმოსავლეთ გერმანიაში სვასტიკებს ხატავენ და დასავლეთ ნაწილში ნამგალს და უროსო, ანუ
ისე არეული, ისე აღრეული მემარცხენე, მემარჯვენე, აი ისეთი რადიკალიზებულია საზოგადოება, არა მხოლოდ ჩვენთან კი არა, აგერ ამერიკაში რა ხდება ეგერ უნგრეთი, რომელმაც საშინელება გადაიტანა რუსეთისგან, იგივე ჩეხეთი, ჩეხოსლოვაკია იმ დროინდელი, რომელსაც გადაუარის გადმოურეს. გედერი, რომელშიც უამრავი აჯანყება ჩაეხშო და ახალგაზრდა ბავშვებს დამიზნებით ხოცავდნენ, როცა საზღვარზე გადასვლას აპირებდნენ. და ხალხი ჩემ თაობას რო თავი დავანებოთ, ახალგაზრდობა არის წამოგებული აი ამ ანკესზე, რომელსაც მე არ ვიცი რა, აი რა ქვია, არ ვიცი. აი იგივე ვთქვათ, მე ეხლა YouTube-ში უკვე საკმაოდ ბევრი გამომწერი ყავს და იქ უამრავი სხვადასხვა აზროვნების ხალხი, ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ჩვენს ვიდეოს გამოხმაურება მოყვება და ძირითადად აქტიურობს ის ხალხი, თუ მართლა ასეა, მე ვერ ხვდები, რომლებიც რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ლიბერასტებს დაგვიძახებენ, რა თქმა უნდა დამიწერენ და ეს არაერთხელ დაუწერიათ, რომ შენ საბჭოთა კავშირში ისწავლე და ბევრს ნუ ლაპარაკობ, მანდ მიიღე განათლება და ვერ ვხსნი ადამიანს, რომ მე რო ვთქვათ, საბჭოთა კავშირი არ ყოფილიყო და მე შესაძლებლობა მქონოდა ვთქვათ, იელის უნივერსიტეტში რაღაცა პრაქტიკა გამეულო, შემდეგ კემბრიჯში რაღაცა სამაგისტრო დამეცვა, ან გაცილებით უფრო კარგი მეცნიერი ვიქნებოდი 1000 თავით, რა თქმა უნდა. აი ამას წერს ზოგჯერ მე შევდივარ, მაინტერესებს პროფილები, ახალგაზრდა ხალხია ეს ყველა. ეს არ არის ჩემი თაობა, ეს არ არის ჩემზე გვიანი თაობა, ეს არ არის ქრიშაუნიანის თაობა. ახალგაზრდები არიან, რომლებიც მე არ ვიცი, საიდან იღებენ ამ მე ვიტყოდი საწამლავს, იმიტომ რომ ჩემთვის საწამლავია ეს. შეიძლება ძალიან რადიკალური ვარ, მაგრამ ამას რო ვამბობ, მაგრამ მე ვიცი ეს რა არის, მე გამოვცადე ეს და ჩემო ოჯახმა გამოცადა ეს. ჩემმა მშობლებმა, რომლებსაც ხალხის მტრის შვილებს ეძახდნენ, ჩემმა პაპუაბებიამ, რომლებსაც ასახლებდნენ და შემდეგ მე, რომელსაც საზღვარგარეთ გასვლის უფლება ამიგზავნეს მხოლოდ იმიტომ, რომ 3 წლით ადრე ხელი მოვაწერე მერაბ კოსტავას და იმის გათავისუფლებას და პრაქტიკაზე უნდა წავსულიყავი უნგრეთში და უნგრეთშიც კი არ გამიშვეს ხო საბჭოური ბლოკის ქვეყანაში. ნუ ეს ყველაზე მცირე იყო, რაც მე ჩემი ამბავი, მაგრამ აი ამ ახალგაზრდებში საიდან აი თქვენი კვლევის საგანი ალბათ არ არის ეს, მაგრამ მაინც რაღაცა დასკვნებს ალბათ გამომდინარე იქიდან, რომ თავისთავად უყურებთ და ვაკვირდებით, რომ რა განწყობები არის და იცვლება თუ არა ცოდნაც და დამოკიდებულებაც საზოგადოებაში ამ წარსულის და ამ მემკვიდრეობის მიმართ. რა თქმა უნდა, სისტემატიური კვლევები ამ მიმართულებით არ ტარდება, მაგრამ რიგ შემთხვევაში, როდესაც ფართო და ძალიან რეპრეზენტატიულ სოციოლოგიურ კვლევებში მაინც ითვალისწინებენ და სვამენ შესაბამისი ტიპის კითხვებს, ეს გვაძლევს გარკვეული ტენდენციის გაანალიზების საშუალებას. არის კიდე რომ უშუალოდ რამდენიმე წლის წინ ჰაინრიხ ბიოლის ფონდის მხარდაჭერითაც სპეციალურად ახალგაზრდების სეგმენტზე ჩატარდა ესეთი კვლევა ღირებულებების სისტემას, რაც აჩვენებს და მათ შორის წარსულთან დამოკიდებულების ძალიან საინტერესო მასალა ანალიზისთვის. რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასე თუ ისე ბოლო ათწლეულის ცოტა იქეთ პერიოდზე მოყოლებული ტენდენცია ნამდვილად არის, რომ რაც უფრო მეტი და სანდო და ესეთი სიღრმისეული ინფორმაცია ჩდება, სხვადასხვა ფორმის იქნება ეს აკადემიური კვლევები თუ სამეცნიერო პოპულარული თუ ძალიან პოპულარულ ენაზე მომზადებული მულტიმედია კონტენტი, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში საშუალო, მე უკვე ჩემ თავს საშუალო ასაკად ვთვლი და ქვემოთ დამოკიდებულება იცვლება და ეს ძალიან ცხადად ჩანს, ხო, ჩვენ თქვით, რომ აი რაში როგორ აჩვენებს ეს ვთქვათ რუსულ გავლენას და
ივანიშვილის რეჟიმის რუსულ, ასე ვთქვათ, აგენტობას ეს გადაწყვეტილებები არქივების დაკეტვისა და ასე შემდეგ, ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა, რომ მიუხედავად მთელი ამ პოლიტიკისა, შეზღუდვებისა, სკოლებში ისტორიის სწავლების მიდგომის სრული საბჭოური შენარჩუნებისა, დეზინფორმაციისთვის, ამ მანიპულაციებისთვის რუსეთიდან და მათი ადგილობრივი საცეცების მხრიდან სრულ სასათბურე პირობების მიუხედავადაც მთელი ამ ბოლო 13-14 წლის განმავლობაში მინიმუმ მაინც ვერ შეძლო აი ამ თელმა ინფრასტრუქტურამ, რომ აი ეს შეებრუნებინა განსაკუთრებით ახალ თაობაში ორიენტირი, რომ რა არის ჩვენი ეროვნული იდენტობის და სახელმწიფოებრიობის საფრთხე რუსეთი თუ დასავლეთი. ანუ ამისი გადაწყვეტა ვერ მოხდა და ეს არის ზუსტად ერთ-ერთი არგუმენტი, როდესაც ვამბობთ, რომ უკვალოდ არ მიდის და არ ჩაულია ნებისმიერი ცალკე აღებული ადამიანის თუ ორგანიზაციის და მედიის და მათ შორის თქვენ სამშობლოში მედიუმი ხართ, ხო? შრომას, რომ მაინც ეს ინფორმაცია მიდის აუდიტორიამდე, პოულობს აუდიტორიას და უმრავლესობისთვის ამ პოსტ სიმართლის ეპოქაში ყოფნის მიუხედავად ვერ ხდება, ასე ვთქვათ, შავზე თეთრის და თეთრზე შავის აღრევა, ხო? ასე თუ ისე ეს ცხადი არის, ეს კონკრეტულ შეკითხვებშიც აისახება იგივე სტალინის ფიგურისადმი დამოკიდებულებაში, თუ კი თქვა 2013 წელს საგანგაშო ნიშნული იყო, რომ ჯამში უკიდურესად დადებით ნეიტრალურის ჩათვლის სადღაც 40%-ზე მეტი ადამიანი საქართველოში გამოკითხული სხვადასხვა თაობიდან დადებით ჭრილში ხედავდა მას, ეხლა უფრო და უფრო ქვემოთ და ქვემოთ იწევს, რა თქმა უნდა. მაგრამ მაგალითად საპირისპირო ტრენდზე მეტყველებდა ბოლო რამდენიმე წლის გამოკითხვა, როდესაც თვალსები 23 წელს იყო ესეთი მომენტი, რომ ლამის 10 ნიშნულით აიწია საზოგადოებაში იმ სეგმენტის მაჩვენებელმა, რომელიც დარწმუნებულია, რომ ქართული კულტურა საბჭოთა პერიოდში უფრო უკეთ იყო დაცული, ვიდრე დღეს. ხო, გამომდინარე იქიდან, რომ გამოჩნდა, რომ ზუსტად ამ წერტილზე ურტყამდა რეჟიმის და ასევე რუსული პროპაგანდაც და ამ კულტურის და ამ ასე ვთქვათ ერთგვარი საბჭოური სტერეოტიპებით გაჯერებული ხედვის ქართული კულტურის დიდი რეკლამა ხდებოდა, რომ აი რაღაცა ფილმები იქნება ეს თუ არქიტექტურა თუ ასე. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ტენდენცია ჯერჯერობით იყო, რომ რუსული პროპაგანდა ამ სეგმენტში აგებდა და ეს ძალიან ცხადად ჩანს კიდევაც, ხო? ეს მთელი საპროტესტო მოძრაობები, რაც პერმანენტულად მიდის ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ზუსტად აი ამ ენერგიით იკვებება, რომ საზოგადოების უმრავლესობას ესმის, რომ ის პოლიტიკა ემსახურება რუსეთის დაბრუნებას საქართველოში, რუსეთად გადაქცევას, შეიძლება ფორმალურად დარჩე და სახელმწიფო გერქვას, როგორც საბჭოთა საქართველო იყო საბჭოთა კავშირში, მაგრამ არსობრივად შედგება ამ სივრცის ნაწილი. ანუ ამ მხრივ ხედავთ, რომ გარკვეული უპირატესობა იყო და არათუ ბრძოლა წაგებული, არამედ პირიქით. და დადებით პერსპექტივას გვიშლის, თავარია რომ შევძროთ შრომა გავაგრძელოთ და წინააღმდეგობა და საბოლოოდ ასე თუ ისე გარდამტეხ მომენტამდე მივიდეთ და გავახციოთ სამშვიდობოზე, როგორც იტყვიან, ხო? მაშინ მე უბრალოდ შემაყურებლებს ვთხოვ, რომ იმ კატეგორიამ რომ არ გვაჯობოს, რომლებიც ასე რუსეთს მისტირიან და ეს ჯობნის ხოლმე და ისე ვიმეორებ, ალბათ მე ამით ვიმშვიდებ თავს, რომ ისინი გაცილებით აქტიურები არიან, ვიდრე ლიბერალურად მოაზროვნე ხალხი. იმიტომ რომ აშკარად შეიმჩნევა, რომ ისინი უფრო აგრესიულად, უფრო მეტს წერენ, ამიტომ ძალიან გთხოვთ კომენტარები დაწერეთ, ის არ დაგეზაროთ 3-4 სიტყვით მაინც უპასუხეთ აი ამ ხალხს, იმიტომ რომ მე მაინც გამოდივარ, რომ ავტორი ვარ ამ არხის და მე არ შემიძლია ადამიანს აქედან ვეუბნები უკვე და ჩემი სტუმრებით ვეუბნები რას ფიქრობ და როგორ ფიქრობ და ეხა კიდევ კომენტარები რომ უწერო გამოვა რომ ბევრჯერ ვიმეორებ ერთი და იგივეს ასე რომ იაქტიურეთ
ეს თავისთავად YouTube-ის აუდიტორია ჯერ კიდევ არ არის ესე შეგვიძლია თქვათ კოლონიზებული პროპაგანდისტული ასე თქვათ მანქანის მხრიდან, ანუ ეს ტროლები და ყალბი აკაუნტები და ასე შემდეგ უფრო სხვა სოციალურ ხარობენ, როგორც არის Facebook-ი და TikTok-ი და ასე შემდეგ, მაგრამ ესეც არის რა თქმა უნდა ამ სტრატეგიის ნაწილი, რომ ესე ყალბი ან მანიპულირებული Excel-ით შეტევით კონკრეტულ შეპროგრამებაზე თუ არხზე შექმნან ეს ყალბის სურათი, რომ თითქოს უმრავლესობა სხვანაირად ფიქრობს. ანუ თქვენი შეკითხვა რო გავაგზავნოთ, ანუ გარდა ამ სოციოლოგიური დამოკიდებულის ფაქტორის, ანუ ტიპობრივად რასთან შეიძლება გქონდეს საქმე, სრულიად ნამდვილ არა ყალბი ანგარიშის მიმართ ან ასე ვთქვათ პირისპირ ურთიერთობისას ადამიანი, რომელიც არის იმ თაობის წარმომადგენელი, რომელიც არც კი დაბადებულა საბჭოეთში და ეს მითოლოგია სჯერა და დარწმუნებულია და რაღაც შემთხვევაში შეიძლება მოსწონდეს, ეს შეგვიძლია თქვათ ერთი კატეგორია და მეორე, საიდანაც დავიწყეთ საუბარი, ადამიანები, რომლებიც დაიბადნენ, გაიზარდნენ, სოციალიზაცია მათი ზუსტად საბჭოეთში მოხდა, შეიძლება გვიან და ბოლო პერიოდში, მაგრამ მაინც ხო, ახსოვთ საკუთარი გამოცდილებით ბევრი რამე იციან აქვთ ეს ცოდნა და მაინც ნოსტალგირებენ და არა მხოლოდ ნოსტალგირებენ, არამედ ზუსტად აი ეს სრულიად პროპაგანდისტულად და შებრუნებულად წარმოდგენილი რეალობას ჯერა და ასევე თვითონ ხდებიან მერე მედიუმები და ამას ამ მითოლოგიას გადაცემენ და უყვებიან და არწმუნებენ უახლოეს ასე ვთქვათ წრეში იქნებიან ეს შვილები თუ შვილიშვილები და მეც ხშირად მინახავს ახლა რეალურ ცხოვრებაში აი ესეთი ტიპის ქადაგება ასაკოვანი ადამიანის თინეიჯერისთვის რომ თითქოს რა ქვეყანაში ცხოვრობდით რა ბედნიერებაში იყო ახლა რა თქმა უნდა ამ უფროსი ასაკის ადამიანებისთვის ყოველგვარი ეიჯიზმის გარეშე და მთელი იმ პროცესების გათვალისწინებით რაზეც ვისაუბრეთ ეს საკმაოდ ესეთი მარტივია ერთი შეხედვით ავხსნათ რასთან გვაქვს საქმე ეს არის თავისთავად სინდრომი როდესაც ადამიანი დაიბადა ჩამოყალიბდა მთავარი ფაზა გაიარა თავისი ღირებულებების სისტემის ჩამოყალიბების ამ პირობებში ჩაკეტილ იზოლირებულ ღარიბ შეგვიძლია ვთქვათ ხო ძალიან მარტივად დავახასიათოთ იშვიათი გამონაკლისების ძალიან ცენტრალური მთავარი ქალაქების ასევე პრივილეგირებული უბნების გარდა ეს იყო ყოველდღიური ბრძოლა გადარჩენისთვის, არსებობისთვის, ასე თუ ისე, ხო? ანუ სიღარიბე გაჭირვება სამუშაოს მძიმე ხშირ შემთხვევაში რიგებში დგომა ყველაფერზე აბსოლუტურად. ტელეფონიდან დაწყებული, ტანსაცმლით დამთავრებული. დეფიციტი ჩამორჩენილი ტექნოლოგიები, არანაირი ნორმალური სერვისი იქნებოდა ეს ჩანდაცვა თუ სოციალური სერვისები თუ განათლება და ასე ხო? ამ პირობებში ჩამოყალიბებული ადამიანი, რომელთა გახსოვთ თქვენს აბსოლუტურ უმრავლესობას აღმოჩნდა, რომ შეგნებულად თუ ინსტინქტურად უკვე ხელშემოვიდა ეს 80-იანი წლების წვავე კრიზისის და დეფიციტის ფაზაში და ახლა ეს ასობით ათასობით და მილიონობით ადამიანი გამოდიოდა ქუჩაში და ითხოვდა ცვლილებებს. არ უნდოდა უკვე რომ აი ამ პირობებში ეცხოვრა და გემახსოვრებათ როგორი ესეთი ნაიური წარმოდგენებით იკვებებოდა მათი უმრავლესობა რომ თავარია რომ ახლა კომუნისტები მოვიშოროთ საბჭოთა კავშირი დაიშალოს ან შეიცვალოს რაღაცნაირად და ავყავდებით ანუ ყველა ის პრობლემა რაც ბორჯომი და მანდარინი გვაცხოვრებს ეს იყო ანუ ფაქტობრივად შვეიცარია ვიქნებით ახალი შვეიცარია ვიქნებით აი ეს სამწუხაროდ შეიძლება ვაჭარბებ მაგრამ ესე წარმოედგინა დიდ უმრავლესობას როგორი იქნებოდა ეს მომავალი და სხვა მხრივ ანუ ეს ცოდნა გამოცდილება რომ ეს რო დამთავრდება ამ ახალ პირობებში როგორ უნდა ვიყოთ როგორ უნდა ვიარსებოთ რას ნიშნავს როდესაც შენ დამოუკიდებელი ხარ არ მხოლოდ როგორც სახელმწიფო არამედ
ინდივიდუალურად, ხო? ეს უზარმაზარი ბიუროკრატიული სისტემა მოიშლება, ეს ასევე ცენტრალიზებული ეკონომიკა მოიშლება, კოლონიური ეკონომიკა, როცა აქ ერთ ჭანჭიქს ამზადებ მარტო ადგილზე და ის მიდის მესამე რესპუბლიკაში და რაღაცა ემატება და მეოთხე რესპუბლიკაში ეწყობა და მეხუთე რესპუბლიკაში მიეწოდება და ასე შემდეგ და ხშირად არც კი მიეწოდება, შემდეგ პირდაპირ ჯარში მიდის და უბრალოდ ამითი ხდება შრომის და ასე ვთქვათ ეკონომიკის იმიტაცია, ხო? ანუ ეს რო დამთავრდება და მერე რა შვებით, ხო? ანუ ეს მერე მთელი ეს თაობების ტირილი და ასე ვთქვათ მოთქმა, რომ აი ფაბრიკა-ქარხნები რატო არ მუშაობს. ხო, გუშინ მუშაობდა, დღეს უკვე აღარ მუშაობს. დაინგრა. მაგალითად მუშაობდა ქუთაისის ავტოქარხანა, რომელიც უშვებდა მანქანას, რომელსაც ერქვა შინმოუსვლელი, ხო? გადიოდა და ვეღარ ვრუნდებოდა. ავტოქარხნის კომპლექსის წინ ვარ გაზრდილი და ჩემ თვალწინ გამოდიოდა ეს ცნობილი მშვენიერი გადასარევი ულამაზესი მუსიკებით ფილმი საბუდარელი ჭაბუკი ატარებს საზიზღარ პროპაგანდას, შეიძლება ითქვას, რომ სოფლები უნდა დაიცალოს და წამოვიდეს ყველა ქუთაისის ავტოქარხანაში, რომელიც უშვებდა ჯართს ფაქტიურად, ხო? ამდენი ხალხი დასაქმებული იყო იმისთვის, რომ ჯართი გამოეშვებოდა. რუსეთში მე ხო ბიუროკრატია, რომელიც ამ გამოშვებას აკონტროლებდა და შემდეგ წუნსდებდა და შემდეგ ხო, ნუ ეს უზარმაზარი ბიუროკრატია. ხო, არა, რუსეთში მე ხა ისიც კი იყო, ფიტილი იყო ეგეთი პატარა მოკლე ბიუროკრატიებზე და იმაზე მოკლედ თათხავდნენ და იქ იყო ერთ-ერთი რომ სპეციალურად ეგ ეს კოლხიდა რო ჩადიოდა რუსეთის რომელიღაცა ნუ იქ ხო უშვებდნენ გეგმიურად უნდა მიეწოდებინათ მეორე მესამე დღეს ახვედრებდნენ ავარიაში და შემდეგ მის ნაწილებს იყენებდნენ როგორც სათადარიგო ნაწილებს უფრო ნორმალური მანქანებისთვის მანქანების რომ უამრავ მაგალითი არის მსგავსი რომელიც აი საიდან დავიწყეთ საუბარი რომ ახსოვთ უშუალოდ ამაში მონაწილეობდნენ მათ თვალწინ და მათ ჩართულობით ხდებოდა იმ ადამიანებს რომლებიც ეხლა რაღაცნაირად რაღაც ესე კეთილდღეობის სახელმწიფოთ და სანიმუშო ეკონომიკის და სანიმუშო სერვისების სახელმწიფოთ ხატავენ, ხო? ანუ აი იმის გამო რომ ეს ასე თუ ისე აი ამ კოლონიური მოდელის და ცენტრალიზაციის და აი ესეთი ცირკულაციის გამო ასე თუ ისე შთაბეჭდილებას ახდენდა რომ ეს მუშაობს, რაღაცა მინიმალურ საარსებოს აძლევდა და თუ არ აძლევდა, მაინც უტოვებდა იმ არეს განსაკუთრებით გვიან ათწლეულებში საბჭოეთის რომ რაღაცით მოეთმო ხელი რაღაცა დეტალი აეცოცებინა და გაეყიდა მიეთვისებინა მშენებლობის ქარხნის მშენებლობის ასე ვთქვათ ცემენტით და აგურით საკუთარი პატარა სახლი აეშენებინა ნაგარაკი იქ ცოტა ხდა და იქ ცოტა რიგში წინ გადაჩოჩებულიყო ხო ანუ აი ამის ყელშემოსვლის მიუხედავად აი წარმოდგენა იყო რომ უცებ ყველაფერი სხვანაირად იქნება და კარგად იქნება ეს კარგიც როგორი უნდა იყოს ამ პირობებში გამოწვეული ადამიანებისთვის ესეც არ იყო კონსენსუსი. კარგი ვიღაცისთვის ის იყო, რომ თვითონ ყოფილიყო პრივილეგირებული და სხვას უკან დაეხია, ხო? ანუ აი ამ მოლოდინების და რეალობის აცდენამ ასევე სრული დეფიციტის გამო რომ არავინ არ იცოდა ამ მემკვიდრეობას ეკონომიკის და საერთოდ ინსტიტუციური მხარის რა უნდა უყო, როგორი რეფორმა სჭირდება, ასევე ისევ იზოლაციის გამო რომ ახლა განსხვავებით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის და ბალტიისპირეთისა ეს რეგიონი უშუალოდ გაგრძელება ევროპის და როცა კედელი დაინგრა და როდესაც აი ეს საბჭოური ასე ვთქვათ ბლოკის ჯარები გაქრნენ როგორც რკინის ფარდის დამცველები ტერიტორიულად მიება ეს ევროპას და გაცილებით მარტივი იყო იქ ასე ვთქვათ თანამშრომლობა და რაღაცა გამოცდილების გაზიარება ჩვენ აქ დავრჩით მაინც ისევ იზოლირებული ზემოთ ისევ რუსეთი რეგიონი ჩვენ ისევ საბჭოთა და იქაც აფრწყინავდა განსაკუთრებით იმ პირობებში რაღაცა განსხვავებული დასავლური ალტერნატიულობით და ღიაობით, ხო? და ამის გამო აი ამ კატასტროფა რაც მერე მოხდა ეს სრული ჩამოშლა
დაპირისპირება, ისევ გადატრიალება მაფიოზური კლანების და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ კრიმინალური სინდიკატების მიერ ძალაუფლების ხელში ჩაგდება, მერე უკვე ისევ კომუნისტური ნომენკლატურის რესტავრაცია შევარდნაძის ხელში, რომელმაც ის კრიმინალური სინდიკატები ნაწილობრივ კი მოახერხა, მაგრამ გააგრძელა ეს ახალი ტიპის შეგვიძლია ვთქვათ ფეოდალიზმი და უკიდურესად სუსტი და კორუმპირებული და კრიზისში მყოფი სახელმწიფო გახდა ჩვენი, ასე ვთქვათ, რეალობის. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, უამრავი ადამიანი გაიჭყლიდა, რომელმაც შეხედა, რომ გუშინ რო რაღაცა ოცნების კოშკებს ელოდა, სხვა რეალობაში აღმოჩნდა და ბუნებრივად ნოსტალგირებდა მერე აი ამ 7 წყნარ პერიოდზე და თავისთავად ფსიქოლოგიური მომენტიცაა, რომ ალბათ უკვე ეუხერხულებოდა იმისი აღიარებაც, რომ რაღაცა ვერ გათვალა, რაღაცაში ვერ ივარგა, ანას შემდეგ და აი ეს იდეალიზაცია, რომ უი რა კარგია, კომუნისტური ცხოვრია და ვერ გაგვიგია, რა თქმა უნდა, აი ეს სენტიმენტი დარჩა. ოღონდ რა თქმა უნდა, მე ეს ამ სენტიმენტზე დაჯდა ძალიან კარგად უკვე ორგანიზებული პროპაგანდა, განსაკუთრებით 2000-იანი წლების დასაწყისიდან პუტინური რუსეთისა და ანუ ეს სეგმენტი არის ნამდვილად ძალიან ესე როგორც ოგობას ქსელი, ესე მართული და ორკესტრირებული. ეხლა რაც შეეხება ახალგაზრდა თაობას, ეს არის ნაწილობრივ ის სეგმენტი, რომელიც ამ ასე ვთქვათ ქსელში არის გაბმული. ერთი მხრივ განსაზღვრული, რომ სკოლა, როგორც თქვით და გარემო დიდად ვერაფერს ვერ აძლევს, გაიაზროს და საკუთარი დასკვნები გამოიტანოს ამ წარსულის შესახებ, ვერც კი აინტერესებს ის კი არა, რომ რაღაცა აქვს და ვერ იაზრებს ან არც კი ინტერესდება სკოლაში მოსწავლე ისტორია რაში სჭირდება. მას თუ კი გადაწყვეტილი არ აქვს, რომ აი იქ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ეს საგანი დასჭირდება, ანუ ორგანულად ამისკენ მიდრეკილება არ აქვს. როცა ეს ვაკუუმია, რა ავსებს ამ ვაკუუმს? ამ ვაკუუმს ავსებს ოჯახი და უახლოესი შრე სოციუმი, სადაც ძალიან ბევრნი არიან იმ სეგმენტიდან ადამიანები, რომლებიც უკვე აი ესე ზეპირად გადასცემენ ამ ასე ვთქვათ მითოლოგიას. მერე რა თქმა უნდა ხსენებული პროპაგანდისტული არხებიც ასე თუ ისე წვდებიან მათ ყურს და რაღაც მომენტში ეს უკვე საკმარისია. თითქოს საბჭოთა საქართველო რაღაცნაირად პრივილეგირებული იყო საბჭოეთში აი ამ 20-იანი წლების პოლიტიკის პირობებში, იმიტომ რომ მექანიკურად ასკვნიან, რომ თუ კი ეს ეგრეთ წოდებული კორენიზაცია იყო და ეს ყველასთვის იყო, მაშინ საქართველო რატო უნდა ყოფილიყო გამონაკლისი, ხო? როცა რეალობა სრულიად საპირისპირო იყო ამისი და მერე უკვე ბერიასა და სტალინის ეთნიკური ქართული წარმოშობის გამო ასევე მითოლოგიზებული ხედავთ, თითქოს ეს რაღაცა ნაციონალიზმისთვის სასათბურო პირობებს ქმნიდა. საბჭოეთი იყო ძალიან კარგი და პროგრესული პოლიტიკის მქონე საბინაო საკითხში მაგალითად. ხალხს თავზე წერი ჰქონდა და ეხლა თქვენ გაგეცინათ და იმიტომ გაგეცინათ, რომ გახსოვთ რა იყო საბჭოური საბინაო პოლიტიკა და რას ნიშნავდა ბინის მოპოვება საბჭოთა პერიოდში, არათუ საბჭოთა საქართველოში, არამედ ყველგან, ხო? გამომდინარე იმ ფაქტორებიდან, ყველაფერი მოსაპოვებელი, საქმეც მაგაშია, რომ ყველაფერი იყო მოსაპოვებელი. ანუ ეს არ იყო ყიდვა, ეს იყო შოვნა, უნდა გეშოვნა ბინა, მოგეპოვებინა. მანქანა, ტელეფონი, რა ვიცი, მჟავე კიტრი, ნორმალური ფეხსაცმელი, რომელიც შუაგზაში არ დაიშლებოდა წინ და რომელიც მოსკოვში უნდა გეყიდა, იმიტომ რომ ნორმალური წინ და პერიფერიებზე არ იყიდებოდა და ყველაფერი აბსოლუტურად მე როცა ლექციებს კითხულობდი ვილიაონიში ყოველთვის ეხლა სად ეკოტურიზმი, სად ევოლუციური თეორია და რაღაცები და სად, მაგრამ მიწევდა, იმიტომ რომ ხშირად ისმებოდა ეს კითხვა, რომ აი მამა ჩემი ამბობს, რომ მაშინ ყველა კარგად ცხოვრობდა, მიწევდა, რომ ერთი ლექცია გადამედო იმის ახსნისთვის, თუ რა იყო საბჭოთა კავშირი და ახლაც იგივე ხდება, ანუ იგივე მომენტია, ხო, აი ყველას ბინაკო, ყველას სამსახური ქონდა. მე რომ ახსოვს ჩემი სამსახური, მე ახალგაზრდა ვიყავი და აქტინებული და რაღაცა, მაგრამ უკვე ჩემი ასაკის ხალხი იქ მოდიოდა ყავის დასალევად. ძალიან ესეთი
რთული სიტუაცია ამ ხრივ. მე ასე მგონია, რომ უზარმაზარი შრომა საჭირო, უწყვეტი შრომა საჭირო, ბევრი ასე ვთქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილება საჭირო, რომ შედეგი უფრო ცხადი და გარანტირებული იყოს, რაც თქვით, რომ რაც არ გაკეთებულა ჩვენ პირობებში იგივე ილუსტრაციის კუთხით, იგივე საკანონმდებლო ჩარჩოს ჩამოყალიბების კუთხით, შეფასების მიცემის კუთხით, ხო, რომ რა იყო ეს განზომილება, რომ როდესაც საუბრობთ მასობრივ ტერორზე, დანაშაულებებზე, ამას თავისი ჩარჩო უნდა გქონდეს, თუ კი ჯერ კიდევ სვერპლი და დამნაშავე ჩვენ შორის არის და ჩვენ საუბრობთ ისეთ დანაშაულებებზე, რომელთაც ხანდაზმულობის ვადა არ გააჩნია, ეს არის მასშტაბური კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებების კატეგორია, ხო, შესაბამისად, თუნდაც ფორმალური გამოძიება უნდა ჩატარდეს, ხო? ეხლა თქვენ გერმანიაში ხართ და იცით, რომ აგერ ბოლო წლებშიც კი ისევ გრძელდებოდა და ინდივიდუალურ დონეზე ხდებოდა ნაცისტური რეჟიმის დანაშაულებებში მონაწილე უკვე ძალიან ღრმა ასაკში ადამიანების წინააღმდეგ სასამართლო პროცესები გამომდინარე ამ მიდგომიდან, რომ დანაშაული მოხდა, არის სვერპლი, არის დამნაშავე და სამართალი უნდა აღსრულდეს. აქ მერე უკვე შემდეგ შემოდის ფაქტორები, რომ რამდენი წლის არის, შეძლებს თუ არა ამა თუ იმ სასჯელის მიღებას და ასე შემდეგ, ასე ჩვენთან ეს არაფერად არ ყოფილა. ყველაფერთან რო დავანებოთ, ერთ-ერთი ყველაზე ბოლო და მასშტაბური და სისხლიანი დანაშაული, რაც ჩაიდინა რეჟიმმა 9 აპრილის დარბევა და 21 ადამიანის მკვლელობა, ათეულობით ადამიანის წიმე დაზიანება, მოწამვლა, ჯერ კიდევ ბოლომდე დაუდგენელი შემადგენლობის ქიმიური საშუალებებით, ეს თავის მასშტაბით არის ანალოგიური დანაშაული და არანაირი სამართლებრივი შეფასება. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ დამოუკიდებელ საქართველოს გამოძიებაც კი არ გაუგრძელებია, ან დაუწყია. 4 მთავრობა გამოიცვალა. 4 სხვადასხვა. როდესაც მე მგონი ჯერ კიდევ ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა, ვინც ხელმძღვანელობდა ამ დანაშაულის ორგანიზებას და განხორციელებას, მაშინდელი საბჭოთა კავშირის თავდაცვის მინისტრის მოადგილე კოჩეტოვი ცოცხალია. დღემდე საქართველოს სახელმწიფოს მის წინააღმდეგ არანაირი პრეტენზია არ გამოუთქვამს. კოჩეტოვი ცოცხალია, მაშინდელი ცენტრალური კომიტეტის საბჭოთა საქართველოს პარტიის ცენტრალური კომიტეტის მინისტრთა საბჭოს ყველაფერი იცის, რომელთაც ყველაფერი იციან, ხო? წევრები არიან, თვითონ უშუალო შემსრულებლები იდენტიფიცირებაც კი ესე სისტემატურად გარდა ადგილობრივი საგამოძიებო და სობჩაკის საგამოძიებო კომისიის, რომელიც საბჭოეთში ხდებოდა, საბჭოეთის დაშლის მერე გაქრა უბრალოდ, ხო? ამის მერე ანუ ვინ იყვნენ ის დანაყოფის მეთაურები, სამეთაურო რგოლი, ვინც ეს ხოცოჟლეტა განახორციელეს, ხო, სად არიან დღეს? შეიძლება, არ ვიცი, ხა შეიძლება ძალიან მისტიფიკაციაში მივიდე, მაგრამ რიგ მათგანს ისევ შეიძლება აგერ აფხაზეთში და ცხინვალში და 2008 წელს ჩვენს წინააღმდეგ ებრძოლა გამომდინარე იქიდან, რომ სამხედრო ნაწილები. მაგრამ მეორე ვარიანტია კიდე, რომ აგერ შეიძლება აგერ ზის ან შეიძლება ტურისტებში და ანუ ეს არის მიირთმევს ეგეც. ახლა ისტორიული პერსპექტივა რო გამოვაცალოთ, ანუ ეთიკურ, მორალური და ესეთი ემოციური პერსპექტივიდან, უბრალოდ სირცხვილი არის და ძალიან ბევრს ამბობს ჩვენს მდგომარეობაზე, რომ არც კი დასმულა ეს საკითხი რეალურად მთელი ბოლო 30 წლის განმავლობაში იმ დონეზე და იმ მასშტაბით, რაც საჭიროა ამისთვის და რაღაცას კი ვცდილობთ ამ მიმართულებით გავაკეთოთ, რამდენად გამოგვიღა, არ ვიცი, მაგრამ ნუ გადავწყვეტეთ, რომ ეს მაგალითად შეიძლება იქცეს ერთ-ერთ სტიმულად, რომ ამ მიმართულებით რაღაც დაეძრას. თუმცა ახლა რაზე გვაქვს რომ აგერ არანაკლების სისასტიკის დარბევები და წამება ვნახეთ ადამიანების და, რა ვიცი, ათობით პოლიტპატიმარი გვიზის. და უბრალოდ რა გვიცავს, არ ვიცი, მაგრამ მე ყოველ საღამოს ვიყავი ძალიან დაძაბული, რომ სისხლი, სერიოზული სისხლი არ დაღვარ. სისხლი დაიღვარა უამრავი, რომ არავინ რაღაცა გვიფარავს. მე მგონი, რომ არავინ არ დაიღუპა, რომ ამას მოყვებოდა საშინელება.
კატასტროფა სამიმეთრო მასშტაბურ ტერორის საფეხურზე არ აინაცვლებს რეჟიმი თავისი ამცენებს შესასრულებლად, ხო? ანუ ეს რაც თქვით, ანუ გამოძიებისა და საკანონმდებლო ჩარჩოს კუთხით, აქ არის აუცილებელი ნაწილი სამუშაოს, ეს არის კვლევისთვის შესაბამისი გარემო შექმნის გარანტიები, რაც გულისხმობს არქივების ღიაობას და ხელმისაწვდომობას, მაქსიმალურ გამჭვირვალეობას და ხელმისაწვდომობას და ვამბობთ, რომ არათუ გამჭვირვალეობა სრულიად ჩაკეტილი არის უკვე და ეს პოლიტიკური საკითხია თუ არ შეიცვალა რეჟიმი და თუ არ დაუბრუნდით დემოკრატიულ განზომილებაში პერსპექტივა არ აქვს ამას. ეს არის საგანმანათლებლო პოლიტიკა, ანუ სკოლაში ისტორიის სწავლება და თანამედროვე ისტორიის სწავლება როგორი უნდა იყოს, რა მოდელით, რა სახელმძღვანელოებით, რა რესურსები უნდა იქნებოდეს, აქაც უზარმაზარი სამუშაო არის გასაწევი და ასევე მეხსიერების ადგილები. ანუ ეს მთელი ასე ვთქვათ, ფიზიკური განზომილება ამ ტერორისტთა რეპრესიების და ტოტალიტარული რეჟიმის მოქმედების რაც დარჩა, იქნება ეს ტერორის სახლები, სადაც ეს სადამშრალო სისტემები მუშაობდნენ, სადაც ეს საპატიმროები იყო განთავსებული, გვაქვს და საშინელ მდგომარეობაში არის და სულად უყურადღებოდან ადგურდება, როცა ეს ადგილები არის ხსოვნის ადგილი და ასევე საგანმანათლებლო რესურსი არის, თუ კი ამისი მუზეუმად გადაქცევა ხდება, რომ გაიგოს ადამიანმა სინამდვილეში ეს როგორ იყო. აგერ პარლამენტის უკან არის ინგოროყვას 22-ში ჩეკას სახლი, სადაც 21 წლიდან 30-იანი წლების შუა პერიოდამდე იჯდა ეს სისხლიანი ორგანო და პირველი სართული და სარდაფი შიდა ციხე იყო და დღემდე სარდაფში რო ჩადიხარ კედლებზე წარწერები პატიმრების და ერთ ნაწილში სახინკლი არის, იქეთ მაღაზია არის, ყოფილ საგნებში ხალხი ცხოვრობს, ზემოთ ჰოსტელებია. როცა კი შესაძლებელი იყო ამ ფონდებში მუშაობა არქივში და მეტნაკლებად ჯერ კიდე შეიძლებოდა რაღაცების მოპოვება, ანუ მხოლოდ დასახელებების და ზოგადი ლოკაციის დონეზე ამოვკრიბეთ ეგრეთ წოდებული შრომაგასწორების, კოლონიების და ბანაკების სია საქართველოში და თავსვით შიდა მოხმარების გუგლის რუკაზე, სხვადასხვა ტიპის ამ ბანაკებისა და ხედავ, რომ ფაქტობრივად ძირითადი ზონები საქართველოსი, განსაკუთრებით ეს დაბლობი და ცენტრალური მაგისტრალები და ინდუსტრიული, ესე ვთქვათ, წერტილები არის სავსე ამ ყოფილი ბანაკების და კოლონიების კვალით, რომელიც შესწავლაზე არავის არ უზრუნია და ფაქტობრივად ადამიანები იბადებიან, იზრდებიან, ცხოვრობენ, სეირნობენ იმ ადგილებში, სადაც ეს დამშავლებები და მასობრივი ტრაგედიები ხდებოდა, ხო? მე ვარ ამის მაგალითი, სადღაც 2013 წელი იქნებოდა, თუ ზუსტად მახსოვს, პოლონეთის საელჩოს წარმომადგენელი მოვიდა თხოვნით, რომ დახმარებოდით ქუთაისში ყოფილი ლაგერის ტერიტორიის დაზუსტებაში, რომელიც ესე ჩანახატის ესეთი მარტივი რუკის ჰქონდა გადარჩენილ ყოფილ პოლონელ სამხედრო ტყვეს თავის მოგონებებში დაბეჭდილი და როგორც კი დავხედე ამ ასე ვთქვათ სკეჩს პატარა ესეთ პირობით აღნიშნას ბანაკის ლოკაციის მივხვდი რომ მთელი ჩემი ბავშვობა გატარებული მაქვს ქუთაისში ყოფილი საკონცენტრაციო ბანაკის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს იყო ზუსტად ავტოქარხნის კომპლექსის მოპირდაპირეს, სადაც ცხოვრობდი და სკოლა იქ დავამთავრე. ირაკლი, რა ვიცი, სალაპარაკო ალბათ ბევრია უკვე ჩვენ 2 საათი და 40 წუთია ვსაუბრობთ და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და მე იმედი მაქვს, რომ ჩემი მაყურებლები დაწერენ კომენტარებს თუ რომელ საკითხზე თქვა კონკრეტულად შეიძლება საუბარი, თქვა იგივე 20-იანი, 30-იანი წლები ძალიან საინტერესო პერიოდი, საინტერესო ტრაგიკული ალბათ, ყველაზე ტრაგიკული, მაშინ როდესაც საქართველოს მოეხსნა ნაღები და აღარ დარჩა, რა ვიცი, ლიტერატორი, ხატვარი, ექიმი, მეცნიერი, რა ვიცი, რომელმაც არ გაიარა აი მხორცაკებ მანქანაში, რომელსაც ეს რეპრესიები ერქვა და ალბათ ამაზე
თუ დროს გამოძებნი კიდევ მომავალში ხო იქნება აი კონკრეტულად უკვე აი ამ პერიოდზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ის პერიოდია, რომელიც ყველას შეეხო და ეს ის პერიოდია, რომელმაც ფაქტიურად განსაზღვრა ის, რაც ვართ ჩვენ და რა საზოგადოებას დღეს არსებობს საქართველოში, სწორედ აი იმ ფილტრ გავლილი ხალხის თავმოვლები ვართ ჩვენ. ასე რომ დიდი მადლობა და ისეამნებით ვიქნებით თქვენი რესპონდენტი და თქვენი არხის აუდიტორიისთვის მაქსიმალურად ვეცდები რომ გაგიზიაროთ ჩვენი ცოდნა და რესურსები. დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ. კარგად.